ცუდია საქართველოსში. თქვენ ყურებთ იმედის დღეს. მე კავარა მირეჯიბი. მე ნიკო ვარხაზარაძე. მე ნიკოლო სულუკიძე გახტავართ დღევანდელი იმედის დღეში თქვენ ნახავთ. რომელია ბიჯუზის თქვენი საყვარელი სიმღერა? Hey Jude, don't be afraid. Count the sun to make it better. ბიტლომანები ყველა ქვეყნისა შეერთდით. 16 იანვარი ბიტლზების დღეა. სილამაზე მაკიაჟის გარეშე, როგორ ვებრძოლოთ კანის სიცილეს და არაერთგვაროვან სტრუქტურას? ასევე შესაძლებელია თუ არა გაჭაღარავების პროცესის შეჩერება. კოსმეტოლოგის რეკომენდაციები ეკოფანგანის რუბრიკაში სტილი. ეს ჩვენგან ქართველი ემიგრანტების სახელი პატარა საჩუქარია თქვენთვის. ქართველი ემიგრანტი მუხრანიდან, რომელიც 13 წელია ლონდონში ცხოვრობს და ქართველ ახალგაზრდებს ეხმარება სწორად დაგეგმონ საკუთარი მომავალი. ელგუჯაზარიაშვილის ფონდი განათლებისთვის. მოკლედ საკმაოდ საინტერესო საათნახევარი გველოდება ასე რომ აუცილებლად უნდა დარჩეთ ჩვენთან ერთად. დღეს ასევე ჩვენს ეთერში გაიგებთ და ჩვენი გადაცემიდან გაიგებთ თბილისის მერიის ინიციატივის შესახებ, რომელიც აძლევს მოსახლეობას საშუალებას საახალწლოდ გამოყენებული ცოცხალი ნაძვის ხეები, რომელიც ძალიან სევდიანი და ცუდი სანახავია ხოლმე ყველა სანაგვეურნიდან, როდესაც ახალი წლის დღეები მიილება. ასე რომ ამ ინიციატივის შესახებ დეტალებს დღეს უკვე ჩვენი ეთერიდან შეიტყობთ. დღეს ოთარ მეღვინე თუხუცესის დაბადების დღეა. საქართველოს სახალხო არტისტი, რომელიც უკანასკნელი ტრაგიკოსი მსახიობი გახდა, ჩვენ მას გავეხსენებთ გადაცემის მიწურულს. სილამაზის ხრიკები და ბრძოლა ნაადრევ ჭაღარასთან. დღეს 4 შაბათია და ცხადია რუბრიკით სტილი ეკოფანგანი შემოგვერთდება. მაგრამ სანამ ეკო შემოგვერთდება და სხვადასხვა რჩევებს მოგვცემს, მანამდე აუცილებლად უნდა შეგახსენოთ დღევანდელი ერთ მნიშვნელოვანი თარიღის შესახებ, მიუხედავად იმისა, რომ ეს ჯგუფი 10 წლეულებია უკვე დაიშალა. მიუხედავად იმისა, რომ ამ ჯგუფიდან მხოლოდ ორი წევრი გადარჩა ცოცხალი, რინგო სტარი და სერ პოლ მაკარტნი, მიუხედავად ამისა, დამეთანხმებით ალბათ, რომ არასოდეს არ წყდება ინტერესი, სიყვარული მათი ფანების და გულშემატკივრების მხრიდან და ბუნებრივია, რომ მედიაც გამოაგდებს ხოლმე დრო და დრო აუცილებლად მათ შესახებ რაღაც ახალ საინტერესო დეტალებს, ახალ ფაქტებს, მათი ურთიერთობის, კარიერის, ხო, ხან ტყუილს, ხან მართალს. და გასაკვირია არაა, რომ ინტერნეტშიც ერთ-ერთი ყველაზე ხშირად მოძიებული ბათი თემა სწორედ ბიტლზია. თურმე ვიკიპედიაში ყოველწამიერად ეძებენ მათზე ინფორმაციას. თუ გარკვეულ წყაროებს ვენდობით და ზუსტ ციფრებსაც მოვიშველიებთ, ყველაზე ხშირად ბიტლზის წევრებიდან, ანუ ყოველ 6 წამში ერთხელ ეძებენ ინფორმაციას ჯონ ლენონზე. შემდეგ კი პოპულარობით, რა თქმა უნდა, მას მოსდევს მაკარტნი, სერ პოლ მაკარტნის 10 წამში ერთხელ მაინც ერჩავს ინტერნეტ მომხმარებელი მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში. და ალბათ დღეს კიდე უფრო მეტ ბიტლომანს და მელომანს ზოგადად გაახსენდება საყვარელი ჯგუფი, რადგან 16 იანვარს ბიტლომანები აღნიშნავენ ბიტლზის დაბადების დღეს, რომელიც UNESCO-მ 2001 წელს ჯგუფის დღეს ოფიციალურად გამოაცხადა. კონკრეტულად რა ფაქტს და რა ამბავს უკავშირდება დღევანდელი თარიღი, ამის შესახებ უკვე მარიამ ჯანელიძე გვიამბობს. მარიამ, დილამშვიდობისა, მე მგონი შუა დღემშვიდობისა, მე ბიჩეული ვარ, ესე იგი დღის იმონაკვეთში მუშაობას ჯერ კიდევ, როგორც ვიცი, კლუბ Caverns უნდა უკავშირდებოდეს დღევანდელი თარიღი, ხომ ასეა? შუა დღემშვიდობის ეკა, კი, მართალი ხარ, ბუნებრივია, ეს თარიღი კონკრეტულ ფაქტს უკავშირდება და ეს არის 1957 წელს ლივერპულში გახსნილი კლუბის Caverns, სადაც ამ ჯგუფის დებიუტი შედგა, თუმცა მაშინ არ იყო ეს ის შემადგენლობა, რომლითაც ბიტლზი მსმენელს ასე ძალიან უყვარს. მაშინ ჯონ ლენონს ჰქონდა ჯგუფი თავის თანაკლასელებთან ერთად და შემდეგ ეს ჯგუფი რამდენჯერმე შეიცვალა როგორც სახელი მისი, ასევე შემადგენლობა და უკვე 1962 წლიდან ბიტლზი პოლ მაკარტნის, ჯონ ლენონის, ჯორჯ ჰარისონისა და რინგო სტარის შემადგენლობით და კოლექტივით უკვე იწყებს მუსიკის შექმნას და სანამ მათი კარიერის მნიშვნელოვან რამდენიმე დეტალს გადავავლებთ თვალს, მანამდე პატარა გამოკითხვა გავაკეთეთ ჩვენი ჟურნალისტი ქეთა საბიაშვილი დაინტერესდა, თუ რამდენად უყვარს ქართულ მსმენელს ისევ ბიტლზი და რომელ სიმღერებს გამოარჩევენ ისინი. მოусმინოთ გამოკითხვას და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. Don't be afraid. Take a sad song and make it better. Remember
to let it into your heart. Then you can start to make it better. Na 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 na. Na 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 na. Hey Jude. Yesterday all my troubles seem so far away. Da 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 da. I believe in yesterday. He count the sun in the imagine all the people. Don't let me down. Don't let me down. Tomorrow I miss you. Remember. Love, love me do. Oh, I love you. I said, but sis, love me do. Love, love me do. You know I love you. I'll always be true. So please, love me do. Და ბუნებრივი არც ჭირდებოდა დამტკიცება იმას, რომ ჯგუფი, რომელმაც არაერთ ხელოვანზე მოახდინა დიდი გავლენა, რომელმაც ასევე როგორც სოციალური, ასევე კულტურული რევოლუცია გამოიწვია, ასე რომ თქვა, დღემდე ინარჩუნებს პოპულარობას და ყავს მსმენელის ძალიან დიდი არმია და უკვე მათ კარიერას გადავხედოთ, როგორ მივიდა ბიტლსი სწორედ აი აქამდე, რომ დღემდე აქტიურად უსმენენ და 2 მილიარდზე მეტი ალბომი არის ამ დრომდე გაყიდული. პირველი კადრში თქვენ ხედავთ ფირფი ეს რომელზეც სწორედ ეს სიმღერა ტრიალებს Love Me Do და ეს გახლავთ პირველი სინგლი რომელიც 1972 წელს კიდევ სხვა სიმღერებთან ერთად ჩაწერა ბიტლსმა თუმცა სწორედ ეს სიმღერა მოხვდა ინგლისის ჩარტებში მე-17 ადგილზე და აქედან დაიწყო ბიტლსის აღმასვლა ასე რომ თქვათ მეორე კადრში თქვენ ხედავთ ალბომს Please Please Me ასე ქვია ამ ალბომს სადაც Love Me Do-სთან ერთად კიდევ 13 სიმღერა არის გაერთიანებული და ეს არის მათი პირველი სტუდიური ალბომი შემდეგ კადრში უკვე ამერიკის პერიოდია, თუმცა სანამ ამერიკაზე გადავალთ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ტურნე შვედეთში, ჰამბურგში, საიდანაც ბიტლსმა სწორედ ეს დიდი არმია შეკრიბა, ასე რომ ვთქვათ, მაშინ როდესაც ისინი ჩავიდნენ ჰამბურგში, შვედეთში და შემდეგ უკვე ისევ დაბრუნდნენ ინგლისში, მათ ასეულობით მსმენელი, მედია, BBC-ის წარმომადგენლები, ფოტოგრაფები, ჟურნალისტები დახვდნენ და უკვე მათი კარიერა დღითი დღე ისე იზრდებოდა, რომ იყო შემთხვევები, როდესაც წლის ჭავლიც კი დაჭიროებია პოლიციას იმისთვის, რომ დაეცვა ჯგუფი მსმენელისგან და თაყვანის მცემლებისგან. თუმცა ამერიკის შეერთებული შტატები წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში არ ეხმიანებოდა მათ კარიერას და 1973 წელს უკვე მათმა პროდიუსერმა ეპშტეინმა მოახერხა რომ შტატებში ჩარტებში რამდენიმე სიმღერა გაეშვათ ბიტლსის და სიმღერა I want to hold your hand ალბათ ყველამ კარგად იცის და ყველას ძალიან უყვარს იყო სიმღერა რომელმაც რამდენიმე დღეში პირველი ადგილი დაიკავა და უკვე მათი ბიტლსის მსმენელი გაჩნდა ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და 1964 წლის 7 თებერვალი იყო როდესაც ჯგუფი ამერიკაში ჩავიდა და მინდა რომ გაჩვენოთ ვიდეო ანიმაციური ვიდეო სადაც ჯგუფი უკვე ჩადის შტატებში და მას ძალიან დიდი რაოდენობის მსმენელი ხვდება და ამ პერიოდში ასევე იყო პირველი პირდაპირ ეთერი ედ სალივანის შოუში CBS-ის არხზე და ეს გადაცემა მნიშვნელოვანი არის იმითი რომ ამ დროს 73 მილიონი მაყურებელი ადევნებდა თვალს ბიტლსის გამოსვლას პირდაპირ ეთერში. ამის შემდეგ კი უკვე იყო ვაშინგტონის კოლიზეუმის დარბაზში მათი პირველი კონცერტი. ეს პირველი კონცერტი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში და მე მინდა რომ გაჩვენოთ ფოტო სადაც თქვენ ხედავთ მყიდველის დიდ რაოდენობას უკვე ყველა ბილეთი გაყიდა დული არის, თუმცა ამდენი მსურველი იყო მისული იმისთვის, რომ შეეძინა კიდევ ბილეთი და ეს ძალიან დიდი არენა იყო უკვე სულ სავსე და გაყიდული და ჩვენს ეკრანზე ბოლო ფოტოზე ჩვენ უკვე ხედავთ ბიტლს ელიზაბეთთან ერთად, დედოფალ ელიზაბეთთან ერთად და 1965 წლის ივნისში სწორედ ბუკინგემის სასახლეში დააჯილდოვა ბიტლსის წევრები დედოფალმა ბრიტანული იმპერიის ორდენით.
რა თქმა უნდა, მათი კარიერის ყველა ეტაპზე საუბარს ფიზიკურად ვერ მოასწრებთ, რადგან იმდენად ვრცელი არის, რომ ესეთი ფაქტიც კი ეკას და სხვათა შორის დღემდე გააქვთ მათი ახალი ჩანაწერები, ახალი ასე ვქოთ ნივთები, რომელსაც პოულობენ აუქციონებზე და ამოუწურავი თემაა. ერთ საინტერესო ეს ფაქტს წავაწყდი, როდესაც ამ თემას ვამზადებდი, რომ თურმე ლივერპულში ასეთი ფაკულტეტის დამატებასაც კი აპირებდნენ, შეიძლება უკვე დაამატეს კიდევაც, სადაც ბიტლზის დიპლომი გაიცემა და ბიტლზის სპეციალისტები იქნებიან პროფესიით ადამიანები. ამის მიზეზი ბუნებრივია იყო ის, რომ არათუ ათეულობით და ასეულობით რამდენიმე ათასი წიგნი არის ამ ჯგუფზე გამოცემული და ბუნებრივია აღარაფერს ვამბობთ დოკუმენტურ ფილმებზე და იმხატრულ ფილმებზე, რომელიც ძალიან ცნობილია და დღემდე ეს ფილმების დიდი პოპულარობით სარგებლობს და როგორც უკვე აღნიშნე, 2 მილიარდზე მეტი ალბომი აქვს გაყიდული ამ დრომდე და ეს იყო ერთადერთი ჯგუფი ამ დრომდე, რომელიც ამერიკის ხუთივე პოპ ჩარტის სათავეში მოექცა და მე მინდა რომ ახლა მათი სიმღერები მოგიმზადეთ, ბუნებრივია გავითვალისწინე მაყურებელიც, ეს არის სიმღერები, რომელიც ალბათ ყველამ ვიცით და ყველა შეგვიძლია რომ ისევე როგორც ჩვენ გამოკითხვაში იყო აუყვეთ და წავიმღეროთ და ეს სიმღერები რომ გავიხსენოთ, თითქმის ყველა ბიტლსის სიმღერას ძალიან საინტერესო ისტორია სდევს თან. თუმცა სანამ სიმღერებზე გადავალთ, აი პირველი გახლავთ კონცერტი ნიუ-იორკში, ასევე ეს არის შია სტადიონი, სადაც ყველაზე დიდი რეკორდული რაოდენობა მსმენელის დაფიქსირდა იმ პერიოდისთვის, ეს იყო ნამდვილი რეკორდი, რადგან 55000-ზე მეტი თაყვანის მცემელი დაესწრო ამ კონცერტს და ეს კონცერტი ცნობილია როგორც ბიტლსის ყველაზე ცნობილი კონცერტი, ასე რომ ვთქვათ. დაიწყეს ქალბატონებს და ძლივს გაიყვანეს, სამედიცინო დახმარება ძლივს მივიდა როგორც მოხსოვს. კი, ასეთი არაერთი ფაქტი ყოფილა ნანიკო. შემდეგი სიმღერა პოლს ხედავთ ჩვენ კადრში, ეს არის Yesterday, ყველაზე ხშირად შესრულებული სიმღერა და არის აღიარებული და 1965 წლის სექტემბერში გამოვიდა. 1999 წელს კი BBC რადიო 2-ის მიერ ექსპერტებსა და მსმენელებს შორის ჩატარებულ გამოკითხვაში ის დასახელდა 20 საუკუნის საუკეთესო სიმღერად. ხოლო MTV-მ და ჟურნალმა Rolling Stone-მა იგი შემდეგ წელს ყველა დროის ნომერ პირველ პოპულარულ სიმღერად დაასახელეს. ასეულობით ინტერპრეტაცია არსებობს შემდეგ. კი და 1997 წელს კი ეკა სიმღერა შეიტანეს გრემის დიდების დარბაზში. აჰა. შემდეგი კადრი, ეს განსაკუთრებით მიყვარს მე ეს ჩანაწერი, All You Need Is Love, ეს სიმღერას ალბათ ყველამ ვიცით. 1977 წლის 25 ივნის არის ეს ჩანაწერი და რითი არის გამორჩეული? ეს არის სიმღერის ჩანაწერი, უფრო სწორედ სიმღერა, რომელსაც პირდაპირ ეთერში BBC-ის მიერ თანამგზავრით მოწყობილის ტრანსლაციის მეშვეობით მთელი მსოფლიოს მასშტაბით ადევნებდნენ თვალს და მოდი მცირე ფრაგმენტს მოусმინოთ ამ სიმღერიდან. და შემდეგ სანამ კიდევ გავაგრძელებ სიმღერებზე საუბარს, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფოტო ბიტლსის, რომელიც ები როუდზეა გადაღებული და ძალიან საინტერესო დეტალი არის აქ ერთი, რომელიც შეიძლება ესე ერთი შეხედვით არ ჩანდეს, პოლს არაცვია ფეხზე. ფეხში შველი არის, ის მივიდა სანდლებით თურმე გადაღებაზე და როდესაც ფოტო უკვე უნდა გადაიღოთ, გადაწყვიტა რომ მე ამ სანდლებით არ უნდა და ყოფილიყო და გაიხადა ფეხზე. მოიბა მთელი ამბავი და ისტორია იმის შესახებ, რომ თითქოს ერ პოლ მაკარტნი მანამდე დაიღუპა და ჩაანაცვლეს ის ორეულით და უკავშირებდნენ ბევრ ასე ვთქვათ კოდს და ინფორმაციას და ესეც ერთ-ერთი ასე ვთქვათ მიზეზი იყო, რატომ ეს ეფსნიდნენ, რომ რატო იყო ვთქვათ აქ სერპოლ მაკარტნი ფეხში შველი. ხშირად ვიყენებთ ხოლმე ამ სიტყვას ეპატაჟური, მე დიდათ არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ კარგად გამოხატავს ხოლმე იმას, რასაც ეს სიტყვა ზოგადად გულისხმობს და ნამდვილად ეპატაჟური ჯგუფია დღემდე და დღემდე მათ გარშემო ხან სკანდალია, ხან ახალი ინფორმაციების გავრცელება და ასე შემდეგ, ასე რომ ეკა კი ძალიან დიდი ამბავიც მოყვა ამ ფაქტს და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ ჩვენი საყვარელი სიმღერების მიმოხილვა, ასე რომ ვთქვათ, შემდეგი არის Hey Jude. 1968 წელს ჩაიწერა ეს სიმღერა და ის მიეძღვნა ჯონ ლენონის შვილს, Hey Jude, ესე ერქვა თავდაპირველად და 5 წლის შვილს მიეძღვნა, რომელსაც უთანაგრძნობდა ის მშობლების გაშორებით გამოწვეულ სტრესს, ასე რომ ვთქვათ. შემდეგ არის Don't Let Me Down, ეს სიმღერა არც მე განსაკუთრებით
განსაკუთრებით მიყვარს ალბათ ყველაზე მეტად იმ სიმღერებიდან რაც ამ ჩამონათვალში არის და ჯონმა როლინგ სტოუნსთან ინტერვიუში განაცხადა რომ ეს სიმღერა იოკო ონოს მიმართ სიყვარულის გამოხატავდა მის მიმართ სიყვარულს და ამ წყულზეც ძალიან ბევრი შეგვიძლია რომ ვისაუბრეთ და ბოლოს ეს სიმღერა არის Let It Be 1970 წელს ჩაიწერა ეს სიმღერა და ეს არის ბოლოს სტუდიური ალბომი რომელიც დაშლამდე სწორედ ამ ჯგუფმა გამოსცა და მოდი ამ სიმღერის მცირე ეპიზოდსაც მოусმინოთ და როგორც უკვე გითხარით 1970 წელს ჯგუფი დაიშალა, თუმცა თითოეულმა ჯგუფის წევრმა დამოუკიდებლად განაგრძო კარიერა. დღეს მათგან მხოლოდ ორი წევრი არის ცოცხალი, ეს არის პოლ მაკარტნი და რინგო სტარი. ისინი აქტიურად აგრძელებენ კვლავ საკუთარ კარიერას. 1980 წელს ჯონ ლენონი მოკლეს, ხოლო 2001 წელს გარდაიცვალა ჯორჯ ჰარისონი. დაავადებით ჯონ ლენონი ალბათ ყველასთვის ცნობილია, რომ მარკ დევიდ ჩეპმენ საკუთარმა ფანმა და მსმენელმა მოკლა. დღეს როგორც უკვე გითხარით პოლ მაკარტნი და რინგო სტარი კვლავ აგრძელებენ მუშაობას და თქვენ ახლა ხედავთ ერთ-ერთი კონცერტის ჩანაწერს, სადაც ისინი ერთად ასრულებენ სიმღერას და მე მინდა რომ გასასრულს ყურადღება გავამახვილო მაკარტნის ამჟამინდელ ასე რომ ვთქვა აქტიურობაზე, რომელსაც მუდმივად ელოდება ხოლმე თაყვანისმცემელი, როდის დაიდება ახალი ვიდეო, როდის რას მოიფიქრებს პოლი, იმიტომ რომ ძალიან აქტიური არის, ის მუდმივად არის ჩართული რაღაც სოციალურ აქტივობებში, ინტერვიუებზე არც თუ ისე ხშირად ამბობს ხოლმე, უარს და განებივრებულები ვართ ჩვენ მისი გამოჩენილი. ახლა პარალელურად კადრში ვხედავთ, როგორ დგას მაკარტნი და როგორ ეგებება ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ ერთჩვენიერ დღეს ატარებენ ლიფტში. და ესეთ გადაცემა არის 60 წუთი, სადაც ინტერვიუ აქვს პოლ მაკარტნის და მას კითხეს რომ თუ გრძნობს თავს როგორც ლეგენდას და მან თქვა რომ არა, ეს არის ეს მისთვის უცხო არის. და ეს თავდაბლობა კარგად ჩანს და ამ აქტიურობაში, რომელსაც ის მუდმივად იჩენს და მუდმივად ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ახალი ვიდეოები ვნახოთ მისი მონაწილეობით და ასეთი იყო ბიტლსის ესე რომ ვთქვათ კარიერა და მათი შემოქმედება, რომელიც ამ მცირე დროში მიმოვიხილა და მე მინდა რომ ეს ეთერი გამოვიყენო იმისთვის, რომ ჩვენი ეს ბიტლსის დღე მიუძღვნა ანა გოგუაძეს, რომელიც ბიტლსის დიდი მოყვარული არის და პოლ მაკარტნი აუცილებლად ჩამოვა ანა და მე მიულოცავ ანასაც და ყველა ბიტლომანს ამ მარიამ, აუცილებლად გერთნებით, მართლა ეს იყო ჯგუფი, რომელმაც გააჩინა ახალი მიმდევრობები, ახალი ჟანრები და მასი გავლენიდან დღემდე ვერ გამოდიან მუსიკოსები და საბედნიეროდ ჯერ კიდევ მაშინ საქართველოში არსებობდნენ მუსიკოსები, რომლებიც მაგალითად ვალერი კოჩაროვი ჯგუფთან ერთად, რომელიც აღიარეს როგორც ბიტლზის საუკეთესო შემსრულებლები ლივერპულშიც კი, ასე რომ ბიტლომანი ნამდვილად ძალიან ბევრია ჩვენს ქვეყანაში და ამიტომ დღეს თამამად შეგიძლიათ აუციოთ თქვენს მაყურებლებს ყურადღება მინდა შევაჩერო მაკარტნიზე, რომელიც ნამდვილად ლეგენდაა, მან ის ჯერ ვერ გაითავისა, თუმცა ის ნამდვილად არის. ამხელა კაცი ახლა სულ ახლა ხანს გავრცელდა, ეხლა ვნახე ეს ფოტო და ამიტომ თავს უფლებას ვაძლევ რომ ტელეფონით გაჩვენოთ ეს ამხელა ლეგენდა კაცი, არ ვიცი საიდან სად, თუმცა აი ეს მარტო მიემგზავრება მატარებლით და კითხულობს. მე მგონი მისაბაძია ჩვენი პოლ მაკარტნი, კაცი ლეგენდა, რომელიც ძალიან მშვიდ შოკირებული მგზავრები ხარია. ჩვენ ის არის რაღაცა თორე ევროპაში ყველა მატარებლით და ის და ნამდვილად ამიტომ ვაჩვენე ზუსტად ჩვენს მოსახლეობას, რომ ისეთი ადამიანები როგორც არიან მაკარტნი მარტო ძალიან მშვიდად მგზავრობენ ქალაქიდან ქალაქში. თუმცა ასეთი ლეგენდარული ცხოვრების განმავლობაში ჩვენს თავში მაინც ჩნდება ჭაღარა. ეკოფანგანი დაგვირდა, გვასწავლის თუ როგორ ვებრძოლოთ ამ ნაადრევ ჭაღარას და დარწმუნებული ვარ ამას დღეს გაართვეს თავს. ეკო, მინდა დაკვატიჟო სტუდიაში და მოგესალმო. სალამი. ვითა, ჩემო ძვირფასებო. ძალიან მიხარია კეტრინ შენი ნახვა აქ ჩემთან ერთად. მადლობა.
ისევ ორი ეკატერინე. ისევ ორი ეკატერინე და ძალიან ის უბრუნდებით ჩვენს საწყისებს და როგორც კეთილი იყო შენი მოსვლა დღის შოუში, ასევე კეთილი იყოს შენი მოსვლა იმედის დღეში. ძალიან მიხარია. მე რა თქმა უნდა მეც უერთდები ბიტლზების ფანებს. დღეს არის საერთაშორისო დღე და მეც მიხარია და ანა გოგუაძეს ესაუბრობდა მარიამო და ამ მოლოცვასაც უერთდები. დღეს კიდევ ერთ ქალბატონზე მინდა ვისაუბრო, სანამ ჭაღარაზე ვისაუბრებთ და ვისარგებლო შემთხვევით. მიშე ქალბატონი მიშელ ობამას დაბადების დღეა ხვალის 55 წელს გახდება. ის არის პირველი აფროამერიკელი ამერიკის პრეზიდენტი ქალბატონი 55-ის და დღესდღეობით საკმაოდ გავლენიანი ქალბატონია. ის ყველას ძალიან უყვარს და მან თავის ცხოვრებაზე დაწერა წიგნი, ყველამ ვიცით ალბათ, Becoming Michel Obama, და ის ამბობს, რომ ამ წიგში აღწერილია ყველა ის მოვლენა, სხვადასხვა დეტალები მისი ბავშვობიდან დაწყებული, რამაც ხელი შეუწყო მისი პიროვნების ჩამოყალიბებას და ალბათ საინტერესო წიგნი იქნება ჩვენთვის ქალბატონებისთვის მით უმეტეს, რომელიც ის რადგანაც ის ხშირად არის ხოლმე ქალების უფლებების დამცველი. და მე რატო ვახსენებ ამ ყველაფერს? ძალიან აქტიურია სოციალურ ქსელში, ძალიან აქტიურია ყოველთვის სულ კომუნიკაციაშია თავის, ასე ვთქვათ, უშემაკიო. და მე სულ მინდოდა მესაუბრა მასზე ამ ბოლო ერთი თვის განმავლობაში, მაგრამ არც ერთი 4 შაბათი არ დამემთხვა სამწუხაროდ. და აი ის დღეც. და აი ის დღეც მან რა თქმა უნდა ამ წიგნის წარდგენა გააკეთა საზოგადოებაში, ძალიან ბევრ გადაცემაში, ток-შოუში იყო მიწვეული, ხუნებრივია, ხო? და ამ წარდგენებზე ხშირად ჩნდებოდა ქართველი დიზაინერების სამოში. ძალიან ბევრი ისაუბრეს ყვითელი აბრეშუმის კაბაზე და ბრჭყვიალა ოქროსფერ ძალიან მაღალყელიან ეგრეთ წოდებულ ბოტფორდებზე, რომელიც დევნა გვასალიამ შექმნა ბალენსიაგასთვის. თქვენ ახლა ხედავთ ამ კადრებს. თუმცა და ამაზე ძალიან ბევრი დაიწერა, თუმცა შედარებით ნაკლები ისაუბრეს რატომღაც ჩემს ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ დიზაინერზე. აი ამ წარდგენიდან რამდენიმე დღით ადრე იყო კიდევ ერთი წარდგენა მისი წიგნისა, სადაც მიშელ ობამა წარდგა დეივიდ კომას სამოში. აი ეს კოლექცია, ეს სამოსი იმ კოლექციიდან არის, რომ უბრალოდ ბოლო კოლექციიდან არის ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე. კი, ვისაუბრი ალბათ, იცანი ხო? აი ეს ბულია. ხო, რაღაც ისეთი თოკები, ბუმბული ჩამოკიდებული, ჩვენ ვისაუბრეთ რაღაც ეთიკოს ქმნის. ხო, ინდიელების სტილი იყო თითქოს თან ქალბოების და ეს თეთრი პიჯაკი მე მგონი ძალიან უხდება ამ ქალბატონს. მე შენ გიხდება და მეც მიხდება თეთრი. კი, მე და ნაკი. ხო, ობამას სტილში ხარ. ჩები გაკლიათ და მიშელს აქვს. ხო, მიშელს აქვს. ჩვენც გვექნება რომ მივალთ მისასაკამდე. მე უკვე იყვა. აჰა. და მე ძალიან მიხარია რომ ასეთი გავლენიანი ქალბატონი ასეთ მნიშვნელოვან დღეებში, როდესაც მისი საკუთარი წიგნის წარდგენა ქართველ დიზაინერებს სწავლობს და სხვათა შორის ველოდები უმშვენიერსი მელანია ტრამპი როდის წარგება საზოგადოების წინაშე. თორე აუცილებლად მგონი, მაგრამ ეპარება. თუმცა ეხლა საკმაოდ თამამი სამოს იყო ეს ყვითელი კაბაც თავისი ბოტფორდებით, ეს ფრთიანი ასე ვქოთ პიჯაკი. ასე არ იმოსებოდა არასოდეს, ეს ასე თამამად მიშელ ობამა. ხო, ეს მინდოდა მე თქვა ასე სტილში არასოდეს. როცა ამერიკის პრეზიდენტი იყო. კი, ეხლა აღა პრეზიდენტი იყო მისი ქმარი. ახლა უკვე თავს მისცა უფლება და საკმაოდ ბოტფორდებშიც გამოჩნდა. ბოტფორდებშიც გამოჩნდა და საკმაოდ იგრძნობა მისი დახვეწილი სტილი და თქვათ თავისუფალი არჩევანი სამოსში. მოგვიგეთ, აი ეს მინდოდა ყველაფერი. ქმედებაში ყოველთვის იგრძნობოდა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს არაერთი კადრი, როდესაც ის წამყვანებთან ერთად ხან ვარჯიშობდა, ხან აზიდებს აკეთებდა და ეს კადრები ძალიან პოპულარული იყო. ალბათ ეს მისი ბუნებრიობა, ის მიწოდებული კამფეტებიდან შეგაკეთებდა. და ეს მისი ბუნებრიობა ალბათ იმის საფუძველია, რომ ხალხს ძალიან უყვარს და ის ყო არასოდეს თქვათ ზემოდან და ქედმაღლურად საზოგადოებას არ უყურებდა და ყოველთვის აღნიშნავდა იმას, რომ მეც ერთ-ერთი თქვენგანი ვარ, რომ მე რა რომ ვარ ამერიკის ამ ხელა ქვეყნის პირველი ბლედი. ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში. რეკლამის შემდეგ კი ვისაუბრებთ იმაზე, თუ არის თუ არა დაბერების პირველი ნიშანი თმაში აღმოჩენილი პირველი ჭაღარა. მითებზე ვისაუბრებთ, ასევე ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ უნდა გავიხანგრძლივოთ ჩვენი თმის ბუნებრივი ფერი, რა შეიძლება მეთხანს და მოკლედ მე მგონი ძალიან საინტერესო ჩვენი ენერგიულობა ჭაღარავთო. ნუ ნაწილობრივ არც ისეთი რეკლამის მერე გავიგებთ. არა, რეკლამის შემდეგ გავიგებთ და დაგველოდეთ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც დაგპირდით და დავაანონსეთ, ვისაუბრებთ ჭაღარაზე.
ამბობენ, რომ არსებობს ადამიანების ორი ტიპი, ისინი, რომლებიც გრაციოზულად ბერდებიან, არ უშინდებიან თავიანთ არ ჭაღარას არც ნაოჭს და მეორე ტიპი, რომლებიც მუდმივად სარკეში იყურებიან და ეძებენ თმაში ჭაღარას, თვალზე ნაოჭს, სახეზე გამოშრობას და ასე შემდეგ სხვადასხვა ნიშნებს სიბერისა. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მაინც ძირითადად გრაციოზულად დაბერდა, მე მგონი არა. სოფი ლამერი გრაციოზულად რომ დაბერებულიყო, თმებს არ შეიღებავდა. საერთოდ არ ექნებოდა ჭაღარა. ხო, მე მაინც ვფიქრობ, რომ ასე თუ ისე ყველა ადამიანი ცდილობს, რომ რაც შეიძლება დიდხანს შეინარჩუნოს ახალგაზრდობა. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბოლოს კრუელას უნდა დაევემს გავსოთ და საერთოდ სქესი აღარ გვეტყობოდეს და გიჟებს გავდეთ, ხო, ესე გადაჭიმული რაღაცაი ცოტა საფრთხობელა სახეებით. მაგრამ ძალიან ბევრი მითი არსებობს იმის შესახებ, არის თუ არა ჭაღარა დაბერების პირველი ნიშანი. როგორ უნდა აღმოფხრათ ჭაღარა? აი ძალიან მაინტერესებს, ეხა ჩვენ ვართ აქ ოთხი. ვის გაქვთ ჭაღარა? აი ნიკოლას არ ბევრი. ნიკოლას ოდნა პატარაა ჯერ. არა, ბევრი არა. ჭაღარის გამო არ დამიწყიათ მის შეღებას. არა, გასაგებია. ხო, თუმცა რა თქმა უნდა, ეხა რაღაც ალაგ-ალაგ იპოვის ადამიანი თუ მოინდომებს. მე გასწავლე. გაგიკვირდებათ და მე არც ერთი ღერი ჭაღარა არ მაქვს და არც არზოს არ მქონია, თუმცა რომ მქონდეს. დაიკო ბოდიში გაწყვეტინე, მე 20 წლის ვიყავი, როდესაც ჩემს თავში პირველი ჭაღარა აღმოჩნდა. ძალიან ბევრი ადამიანი ასეთი, რომ სიბერის ნიშანია ჩემ ჭაღარა. აბსოლუტურად არ არის სიბერის ნიშანი, სხვადასხვა მიზეზები აქვს ამ ყველაფერს, თუმცა ნაადრევი ჭაღარა არის სიბერის ნიშანი, მაგრამ არსებობს ასევე დაბერების შემდეგ, რა თქმა უნდა, უკვე გაჭაღარავებული თმები. ხშირად ამბობენ, როდესაც ერთ-ერთ ჭაღარა თმას აღმოაჩენ თმაშიო, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ამოვიღოთ, ამოვიპუტოთ და ამოვიქნათ ასე დაკეთებენ. რასაც ხო, უნდა მოვიჭრათ. არა, ნიკოლოს, ეს არის მითი, რომ არ შეიძლება ამოღება თმის, რადგან ერთ თმის ღერს ყოლას აქვს თავისი ფოლეკული და შესაბამისად ფოლეკულიდან ძირფესვიანად როდესაც ამოვიღებთ თმის ღერს, ეს იმას არნიშნავს, რომ სხვა ფოლეკულში ჩაისახება ის სხვა ღერი და გაჭაღარდება. თუმცა არც იმას გვირჩევენ, რომ ხშირ-ხშირად ამოვიღოთ პინცეტით, რადგან ასე შეიძლება დავაზიანოთ ფოლეკული და საერთოდ იმ ადგილას აღარ ამოგვივიდეს თმის ღერი. აი მაგალითად არც ჭაღარა და არც სხვა რაიმე ფერის. მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ წარბებზე. ადრე იყო ესეთი წვრილი წარბები ძალიან მოდური და ბევრი ქალბატონი იღებდა იქნიდა ამ წარბებს და ამ ხშირი ამოქნის შედეგად ახლა აქვს პრობლემა, მაშინ როდესაც სქელი წარბები ძალიან მოდური, აღარ ამოზით უბრალოდ იმ ადგილას წარბი და საერთოდ თმა და ბევრი პრობლემა აქვს ამის გამო და ცდილობენ რომ ამოიყვანენ თმები. მოკლედ მითია, პინცეტი არის მითი, თუმცა შევეცადოთ, რომ ხშირად არ ვისარგებლოთ ამითი. სტრესი არის თუ არა სტრესი გაჭაღარავების ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი, ასე ვთქვათ. ძალიან საინტერესოდ ადარებენ ამერიკელი მკვლევარები და დერმატოლოგები ამერიკის პრეზიდენტებს. მაგალითად, მათ აქვს ფოტოები ამერიკის პრეზიდენტების ინაუგურაციამდე და შემდეგ უკვე ბოლოს, როცა ისინი ასრულებენ თავის პროფესიონალურ კარიერას პრეზიდენტობას. კი, არიან თუ არა ისინი გაჭაღარავებულები? რა თქმა უნდა, ეხა პრეზიდენტობა და თან ალბათ ამერიკის საკმაოდ სტრესულია და აკვირდებიან ამას, მაგრამ როგორც მკვლევარები ამბობენ, არ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სტრესის ზეგავლენას თმის გაჭაღარავებაზე. შეიძლება სტრესის დროს თმა დროებით რაღაც პერიოდით დაგვითხელდეს, გაგცვიდეს და შემდეგ უკვე ამოსული იმ ადგილას, სადაც სტრესის გამო თმა გაგცვიდა, ამოსულ თმას აღარ გაჩნია მელანინი და ჭაღარავდება. ანუ ის მითია, რომ ამბობენ, რომ ერთ ღამეში გაჭაღარავდა. ეს არ არის თლიანად მითი. ახლა მე შენ გეტყვი, თუ ადამიანს აქვს გენეტიკურად მიდრეკილება ჭაღარისადმი, მაგალითად ბაბუა ჩემს, მის ძმებს, მის ძმისშვილებს, მაგრამ არა დედა ჩემს და დეიდა ჩემს, ანუ რომელიღაც ერთი მხრიდან ჰქონდა მიდრეკილება, ერთ ნახევარსაათში ბრონატყვავის ოპერაცია, რა ვიცი, ვისაც გაუკეთებია, იცის რამდენი ხანი გრძელდება ოპერაცია. დედა ჩემი იყო 4 წლის, როდესაც მას დაჭირდა ბრონატყვავის ოპერაცია და რომ დაიწყო ოპერაცია და რომ დამთავრდა, აი ესეთი თეთრად სქელი ზოლი ქონდა ბაბუაჩემს ჭაღარა, ისე დაიწყეს. არსებობს ასეთ მოკლედროში? ასეთ მოკლედროში, თუმცა იმას ჰქონდა გენეტიკური მიდრეკილება, როგორც ჩანს, რადგან გენეტიკას როგორც ყველაფერში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თუ რაღაცა გენეტიკური ფაქტორია, სტრესი რა თქმა უნდა ხელშემწყობია. ხშირად მაგალითად მშობლები ეუბნებიან ხოლმე შვილებს, რომ არ მანერვიულო, თორე აი გვიან არ მოხვიდეს სახლში, იმეცად ინეჭამე, თორე შენს გამო ჭაღარას შენ გამიჩინე. ხო, თმაო. სინამდვილეში მშობლებს უნდა დააბრალონ ასეთ შემთხვევაში ადამიანებმა თმის გაჭაღარება, რადგან ეს ყველაფერი გენეტიკურია და სხვათა შორის კავკასიელებს გენეტიკაში გვაქვს დროზე ადრე ახალგაზრდობაში გაჭაღარავება. ნაღდი კავკასიელი ვარ ისე. და ასევე თმის ღებვა.
მითია ისიც, რომ თმის ღებვათ მას აჭაღარავებს. ხშირად ეუბნებიან ასევე თქვა თინეიჯერებს, ხო, მშობლები, რომელსაც მოწონთ მწვანეთ, იასამისფრად, ლურჯად, აი მარიამოს ქონდა ადრე თუ გახსოვთ. ხშირად ეუბნებიან, რომ აი არ შეიღებოთ მაგ აგიჭაღარავდება. აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა ამ ყველაფერს თმაზე. ანუ არ აჭაღარავებს, ასევე მზე არ მოქმედებს. შეიძლება შეცვალოს ეხა თმის სტრუქტურა, მაგრამ არა აჭაღარისკენ. სხვათა შორის თმა თვითონ გამოყოფს ბუნებრივად წყალბადის ზეჟანგს, ასე პოპულარულია და ყველა ამას საუბრობს ახლა ამბობს, ნუ ორგანიზმი ჩვენი და რა თქმა უნდა, ანუ ეს თმაზეც მოქმედებს და როდესაც ხდება ჭარბად გამოყოფა უკვე წყალბადის ზეჟანგის ჩვენი ორგანიზმიდან, ამ დროს ხდება ჩვენი თმის სრულად გათეთრება და მოკლედ უნდა შევეცადოთ ყველანაირად, რომ გავიხანგძლოთ ის პერიოდი, როდესაც ჩვენ გვაქვს თავზე ჩვენი ბუნებრივი თმის ფერი. რა უნდა გავაკეთოთ ამისათვის? აი მე ჩემს ლამაზი ჩემოდი შესახებ, ხო გაგიგია? ეკა კი, როგორ არ გამიგია? აი აქ ვცდილობ ხოლმე ჩავიჭიტო და ეხა უკვე მაქვს. აი აქ მაქვს სხვადასხვა ვიტამინების ნაკრები, ანუ B12, საერთოდ B ვიტამინი ძალიან კარგია ჩვენი ჯანმრთელობისთვის. B12 განსაკუთრებულად. აი B12 არის შამპუნში ურევ ხოლმე, ეკო და ძალიან სწორშვები. ჩვენ მქონდა ერთხელ თმის ცვენაზე საუბარი და მაშინაც B12-ზე საუბრობდით. B12-ის ვიტამინები შედის ძალიან აქტიურად ხორცის პროდუქტებში, თევზეულში, ასევე შედის რძის ნაწარმში, კვერცხში და ძალიან სასარგებლოა. ვფიქრობ, რომ ალბათ ყველამ უნდა მიიღოს. რკინა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. რკინა იყოს ჩვენ ორგანიზმში საკმაო რაოდენობით. რკინა შედის, თქვენ ხედავთ ახლა თქვათ ოსპი, ღვიძლი, ასევე არის ციციბურა. პარკოსნებში ძალიან ბევრია, ლობიოში არის ბევრი. ასევე შედის ფოლიუმის ჯავა, რომელიც მწვანე ბოსტნეულსა და მწვანე ხილში, ასევე მწვანილში არის ძალიან ბევრი. კიბორჩხალა, თქვენ ხედავთ ახლა ეკრანზე, კაკალი, მიწის თხილი, ზოგადად თხილი, ეს ყველაფერი ძალიან ლობიოში, კი, ლობიო, ლობიოში რკინა შედის ფოლიუმის მჟავას და ძალიან სასარგებლო სახეობაა. მაგრამ ზომიერად მიღებული, რა თქმა უნდა. ზომიერად მიღებული, მოკლედ, აი ამ ნივთიერებების ნაკლებობა უწყებს ხელს გაჭაღარავებას და ასევე კიდევ ერთი მიზეზი, თამბაქოს მოწევა უწყობს ხელს 30 წლამდე გაჭაღარავებას. ამიტომ ვისაც არ გინათ რომ გაჭაღარავდეთ და ჯერ ახალგაზრდები ხართ და თუ ეწევით თამბაქოს, აუცილებლად დაანებეთ თავი. კი, ნამდვილად. მე ვისაუბრე აი ვიტამინებზე. ასევე არსებობს საკვები დანამატები, რასაც ხშირად სპორტსმენები იყენებენ ხოლმე, თუმცა მინდა ჩამოგითვალოთ რამდენიმე თქვა საჭმელი B12 ვიტამინი, რაშიც განსაკუთრებულად შედის. მე უკვე ვახსენე, რომ ეს არის თქვა ხორცეული, თევზეული, ძალიან კარგია საქონლის ხორცი, ინდაურის ხორცი და ასევე წამოვიღე ეს ვიტამინები, ისეთი კარგია, რომ წამოვიღე. ასევე ქათმის ხორცი, რაც შეეხება ამაში შედის ძალიან ბევრი სასარგებლო ნივთიერება, ასევე რძე. რძე იმის გარდა, რომ B12-ით გაჯერებულია, მასში შედის კალცი, ვიტამინი D და ქალის რეპროდუქტიული ჯანმრთელობისთვისაც ძალიან კარგია. მე რო 20 წამდე ამ ყველა პროდუქტით გამეჯერებინა, ჩემი რაციონი არ გავჭაღარავდებოდი. იცი რა, შეიძლება უფრო გვიან შეიძლება. ცოტა გვიან გაჭაღარავებულიყავი, რადგან ეს ყველაფერი შეუწყობდა ხელს შენი თმის, თქვათ, უფრო დიდხანს ფერის შენარჩუნებაში. ასევე ძალიან კარგია ზღვის სხვადასხვა პროდუქტები, მიდიები, კალმახი, ორაგული, ცოცხალი თევზი, კიბორჩხალა, მათში შედის, რა ვიცი, კალიუმი, თუთია, ვიტამინები, ომეგა 3. ძალიან ბევრი სასარგებლო პროდუქტი და ნუ რძის ნაწარმი, კვერცხი. ასევე, თუმცა ეს არ უნდა იყოს ცხიმებში შემწოერ და ბევრი კვერცხი ისეც არ არის კარგი, მოხარშული, ესეთი თოხლო კვერცხი ძალიან კარგია, თუნდაც იმიტომ, რომ მასში არის ძალიან ბევრი ისცილა და პროტეინი, რომელიც ჩვენ აუცილებლად გვჭირდება და კიზულების გასამოყარებლად, ასევე კალცი. მოკლედ, თუ შევეცდებით, რომ მივიღოთ ყველა ეს ვიტამინი და ჩვენთვის სასარგებლო მინერალი თუ ინგრედიენტი, სხვადასხვა შემადგენლობის ინგრედიენტი, არ მოვწევთ თამბაქოს,
შესაბამისად ცოტა უფრო მეტად გადავავადებთ ასე ვთქვათ ჩვენი გაჭაღარავების საქმეს. ეს რაც შეეხება თმებს, ახლა კი მინდა ვისაუბროთ. მართალია, ეკო დამეთანხმები ალბათ რომ ხანდახან ქალების შემთხვევაში ეს რაღაცნაირად მათი იმიჯის ნაწილიც კი ხდება ხოლმე, ეს გაჭაღარავებული თმა და რაღაცნაირად სხვა ხიბლს მატებს მათ, მაგრამ მაინც ასაკის მანში ერთი ქალები ტრენდურიც იყო ნაცრის ფერითმა და ზოგიერთი იღებავდა მაინც და მე რატომღაც არ მოუწოს ეს ტრენდი, იმიტომ რომ ცოტა აკიტოვებდნენ ცოტა ჭაღარას ქალბატონები. არ მე უმიზნებ იმ დღეს, როდესაც სრულიად ჭაღარო იქნები, რომ აღარ შევიღებოთ მას, არ ჩემი საოცნებო ვარცხნილობა. რაღა დარჩა? აქეთ ამხარეს ცოტა მიჭირს, აქეთ ჭაღარო. ეს შემთხვევაში ვერ თანხმდები. ხო, ამ შემთხვევაში ვერ თანხმდები და ახლა კი მინდა ვისაუბროთ კანის სტრუქტურაზე. არაერთგვაროვანი კანი, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს სიჭრელე, ვთქვათ, პიგმენტური ლაქები და ძალიან დიდი პრობლემების წინაშე არიან ხოლმე ისე, იმიტომ რომ ტონალური რისთვის არსებობს, ხო? რო იყოს ერთგვაროვანი კანი, რაღაც მარმარილოსავით კანი ხო ამბობენ, მაგრამ სამწუხაროდ მარმარილოსავით კანი ძალიან ცოტას აქვს, აი მაგალითად ეკას აქვს არაჩვეულებრივი კანი და კიდე ეს ყურში ჩვენი პროდიუსერი როძის ნატა, მასაც სულ ვეუბნები, მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს. ზამთარშიც მწავდება, როცა შიცივიდან ყინვიდან შედი ხარუცებს სითბოში და ისწრებს. ანუ ხდება გაღიზიანება ჩვენი კანის, ვისაც აქვს მაგალითად თხელი კანი, პირველი ტიპის კანი, ვისაც აქვს ანუ თეთრი კანი მაგალითად. ნიკოლოზი ხა თავის კანი. უპეროზი რა თქმა უნდა დიდი პრობლემაა. საკმაოდ ზემოთ კანთან ახლოს სისარღვეები, კაპილარები, მათ უწითლდებათ სუსხში, რა თქმა უნდა, მზე ყველაზე ცუდად მოქმედებს და ამ შემთხვევაში ამ ადამიანებზეც და არაერთგვაროვანი ხდება ჩვენი კანის როგორც სტრუქტურა, ასევე ვიზუალური მხარეც. მოკლედ ჩვენთან ახლა სტუმარი არის ქალბატონი ნინო ცხოვრებაშვილი, რომელიც გახლავთ ექიმი, დერმატოლოგი. და ის ალბათ გვირჩევს თუ როგორ უნდა რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, კი ნამდვილად, როგორ მოვიქცეთ. საღამი. ყველასთვის ხალისაც რომ პიროვნებდეს თუ ვისაუბრებთ, ეს კარგი იქნება, რაღაცა ვიტამინებს თუ გვირჩევთ ან რაღაც სხვადასხვა დანამატებს იმისათვის, რომ ჩვენი სახის კანი გამოიყურებოდეს კარგად. დიეტას კარგად გამოიყურებოდეს. დიდი მადლობა. დიეტის შესახებ მომეწონა ისე თქვენი ჩართვები, მე რო ეს კანზე ძალიან კარგად მოქმედებს, რა თქვენ ჩამოთვალეთ, ეს პროდუქტები არის, ნუ აუცილებელი. ანუ სწორად ავიკვება, სწორი კვება, დავიწყოთ აქედან, კი ბატონო. იმისათვის რომ კანი მაინც იყოს ერთგვაროვანი, მარმარილოსებული, რაც მართლა ძალიან ლამაზია და იტაცებს თვალს და რაღაც ილამაზის პირველადი შეგრძნების დაბეშტილებას ტოვებს, რა გვიშლის ხელს? ეს არის კუპეროზი, სწორად აღნიშნე. კუპეროზი მე მგონი ყველაზე მოდებული დავადებით კაპილარები, რომელიც ბისკდება კანის ზედაპირზე. სხვა შორის გენეტიკურად დეტერმინირებულია კუპეროზის, კუპეროზული მდგომარეობა კანის. იცით, აი ეს სისარღვეების, კაპილარების დგომა კანში არის შედარებით უფრო მაღალი, ვიდრე დაუშვათ სხვას, კი ბატონო. როცა უკვე ვიცით, რომ გენეტიკურად ეს გვაქვს ჩვენ, აი მაგალითად დედას აქვს, მამას აქვს, ხო? შეიძლება უკვე რაღაცნაირად ვებრძოლოთ ამას ყველაფერს და შევინახოთ ასე ვთქვათ თავი. მაგალითად მე მაწუხებს ეს და რომ არის რაიმე პრევენციისთვის ეს საშუალება რომ ჩემი კანი მუდმივად ერთგვაროვანი იყოს. მოვლის თვალსაზრისით გეტყვით როგორ უნდა მოვაროთ, რომ არ გაუარესდე სიტუაცია და მე უკვე სხვა საშუალებებსაც გეტყვით. მოვლა რას გულისხმობს? ნუ პირველ რიგში გეტყვით, რომ კუპეროზული კანი მერე როცა ვითარდება, ჯერ გენეტიკის გარდა გენეტიკა უკვე აღნიშნეთ, მეორე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი არის კუჭნაწლავის სისტემის კარგი მდგომარეობა, ჯანმრთელი მდგომარეობა, აბსოლუტურად პირდაპირ კავშირში. პირდაპირ პროპორციულია კუჭნაწლავი და კუპეროზი. კი, ბატონო. თუ არის გასტრიტი, რა თქმა უნდა, ეს იმიტომ რომ კანი და ნერვული სისტემა და ეს ყველაფერი და კუჭნაწლავი არის ერთი, კი ბატონო, ერთი სისტემა ვითარდება ერთი ფურცლისგან, ასე ვთქვათ, ჩანასახოვან მდგომარეობაში. გამომდინარე აქედან, ნორმალური კვება რატო დავიწყე ამით? ეს პირველი აუცილებლად ტემპერატურის ცვალებადობის აუცილებლად შეზღუდვა, აი მაგალითად ძალიან ცხელა ხო გარეთ, შევდივარ თუცბად ცივ გარემოში. ეს უკვე, ხო, ეს უკვე ძალიან რთულია. და როგორ გასაბატონ ნინო, ზამთარში დაწესებულებაში ცხელა, გადიხარ ცივა. ჩვენ ამას გვერდს ვერაულით, ზაფხულში პირიქით ჩართულია დაწესებულება.
დაწესებულებებში კონდიციონერი გარეთ ცხელა. Ანუ ეს ჩვენი ცხოვრების წესია უკვე. იცით რა, ამისთვის არის ზუსტად სპეციალური კანის საფარები, ასე ვთქვათ. აი ეს ტონალური კრემები და ზოგიერთი კრემი ზამთარში განსაკუთრებით ცოტა ცხიმიან კრემებს ურჩევთ ხოლმე სპეციალურად ჩვენ პაციენტს. უნდა დაიხმაროთ კვების გარდა ინარჩუნებს. არა, იცით როგორ, აი როგორ სამოსი იფარავს პირდაპირ ესეთი აგრესიული ზემოქმედებისგან კაპილარებზე. მე ნელ-ნელა ეჩვევა ის და აი რაღაცა სხვანაირი განაწილება ხდება ამ ყველაფრის. ანუ ჯერ კიდევ კარგი იქნება თუ ესეთ უფრო ცხიმიან სასამართლოში კი განსაკუთრებით ციცივეში. ნუ იქაც ახლა ცოდნა უნდა პირდაპირ ესეთი ცხიმიანი და დამატენიანებელი კანი პირდაპირ დაიტანო კაზაკარებ გართოთ არ შეიძლება. იქ ჭირდება გარკვეული დრო ის უნდა დაჯდეს საფეზე. იქ უნდა მოხდეს მისია ესე შეგუება განაწილება კარგად ხიალგანი უნდა არ შეიძლება გასვლის წინ წასმა. კაცებს ესე შეიძლება აღვიქვათ. კაცებს ძალიან რთული სიტუაცია აქვს თამ თვალსაზრისით. და ნაკლებად ყველა უფრო ეკერცლება თქო. რა თქმა უნდა, ეს პარსვის გამო. აი თქვენ აღნიშნეთ რომ ხო და ეს სწორედ მან კითხოს უბრუნდები, არ უნდა წავისვა თუ გასვლის წინ როგორც ქალებმა, ასევე მამაკაცებმა. რამდენი ხნით ადრე უნდა წავისვათ იმისათვის რომ შეიწოვოს კარგად? ნუ მინიმუმ 9:00 მაინც დილით დილის ტუალეტის დროს კბილების გახეხვის შემდეგ უნდა მოხდეს ამის ყველაფრის გაკეთება შრეობრივად ეტაპობრივად 9:00 მაინც უნდა იყოს გასული მაგრამ მე ანუ კან ხიმიანი არ უნდა იყოს გარეთ გასვლის წინ რასაც მივხვდი ხო მარტივად როგორ იყოს ხიმიანი უნდა იყოს თვითონ შესაძლებლად ვიზუალურად უნდა იყოს ხიმიანი სახე გაჩნდება რომ შეწოვილი უნდა იყოს უნდა შეწოვილი იყოს ჰიალურონი მატენიანებელი კომპონენტი ამ საცხის და არა დაუშვათ ის ფენა რომელიც იცავს ხალებმა მაინც ასე თუ ისე იციან როგორ მოუვა რომ თავსმა მამაკაცების შემთხვევაში გაიპარსა ბილით და რა ხდება მერე? აი რა ხდება, იგივე უნდა გააკეთოთ თქვენ. მე მესმის ხო ზოგი ფენა და ამ ფენის და ყოველ ფენა არის. ერთი მაინც უნდა იხმაროთ მამაკაცის ხაზი, ნუ რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა იყოს. გაპარსვის შემდეგ თუ პლუს დანამატები უნდა იყოს იქ რაღაცა ყველაზე. გაპარსვის შემდეგ თქვენ ხმარობთ ისედაც ხმარობთ სპეციალურ ოდეკოლონებს ხო პარსვის შემდგომი, რომელიც დეზინფიცირებას გააკეთებს და ამშვიდებს თქვენს კანს და შემდეგ უკვე დაიტანთ იმ საცხს რომელიც საჭიროა სიცივეში განსაკუთრებით და ზაფხულში აუცილებელია რომ დამცავი მაინც იხმაროთ ანუ ყველა კრემს ყველა სა რა მაგრამ ზირთაში SPF-ი აწერია SPF-ი ან UV ფილტრი ეს ორივე ვარიანტი უნდა იყოს გააჩნია მის როგორი პრობლემა UV და UVB მაშინ მეჩავერდები UV ხოლმე ზემო დაპირულად იცავს კანს და UVB უკვე შიგნითაც რაც ვიცი ვიცი კანს ხო, აუცილებელია ამის ხმარებაც. ეხლა ნახეთ როგორ არის ცოტა უფრო ცხიმიანი კანისთვის, კარგი წარმოებლები ისეთი აკადემიური უშვებენ უფრო მშრალ დამცავებს. საცხის გარდა კიდევ ვთქვათ რა პროცედურებით შეიძლება რომ ზამთრის თვეებში ასე ვთქვათ მივეშველოთ კანს. აი მე როგორც ვიცი, პილინგებს ურჩევთ ხოლმე შემოდგომიდან ვთქვათ ეხლა კურნალობას გეტყვით, კი ბატონო, ეხლა გეტყვით აი ამ კურნალობას და იმას როგორ შევინარჩუნოთ ეს პროცედურულად. რა თქმა უნდა, მოვლა კარგია, მაგრამ აი ზოგიერთ შემთხვევაში თუ არ ჩავერიეთ, გამორიცხულია იქ ნორმალური შედეგის მიღება. პირველ რიგში პილინგები აუცილებლად ეს იქნება ხილის რა თქმა უნდა ზაფხულშიც ვაკეთებთ ჩვენ პილინგებს, როგორც სხვა ტიპის. თუმცა სახლის პირობებში არის შესაძლებელი, რომ ახლა ჩვენ მომაყურებელმა ჩვენ მთელი საქართველოს გვყურეს მაღალმთიანი რეგიონები, ასევე დაბასოფლები, მათ აქვთ რაიმე საშუალება, პროდუქტი, არ ვიცი, რაიმე ხელსაწყოთ ისინი სახლის პირობებში გააკეთებენ ამას. კი, როგორ არა, ეხლავე გეტყვით, აი მას დავასრულებ, მოკლედ გეტყვით. ეს იგი პირველი პილინგები, სხვადასხვა ტიპის, კარგი ხარისხის უნდა იყოს, ახაც კიდევ ერთხელ ხალხს გავუსვამ. ეს ერთი, მეორე ლაზერული მკურნალობა, ლაზერული მკურნალობის რამოდენიმე ტიპი არსებობს, ეს ყველაფერი ჩვენ კლინიკაში გვაქვს და ამიტომ აპრობირებული გვაქვს და სპეციალური მკურნალობის კურსი გვაქვს კუპეროზული კანისათვის და ძალიან კარგი შედეგებით. იქ ჩვენ სპეციალურ საცხებსაც ვუნიშნავთ, რომელიც უნდა იხმაროს და მართლა გასაოცარი შედეგები გვაქვს, ისეთი რომ აი შეიძლება რომ აი გაქრეს თქვა ეს კაპილარები, რომელიც ძალიან ჩანს და თვალშისაცემია კანისათვის. მოდით ესე ვთქვა, გაქრესებთი და გავაჩეროთ აი ეს ყველაფერი. შევაჩეროთ მაინც ეს პროცესი. კი, სადღაცა ერთთვიანი მკურნალობა უკვე კარგია ხოლმე იმისათვის, რომ გავაჩეროთ რაღაცა სტაბილურად პროცესი. 7-8 თვე ჩემთვის ასე. როგორ არის, იცით ნანიკო, აი ეს არ არის ერთჯერადი პროცესი. ანუ ეს მუდმივად უნდა უარყოს. ის რაც გენეტიკურად დეტერმინებულია, ის მაინც მოდის. ჩვენ ვაჩერებთ, ის მაინც მოდის და ასე ვართ სულ ბრძოლაში. თუმცა ვებს. სულ ასე რომ ვთქვათ, რაც მოდის, ცოტა ნაკლებად მოვიდეს. რა თქმა უნდა. და უფრო გიჩნდება. გაჩ
გავაჩერდეს და აი რომ გავაჩერებთ, მე უკვე ვიბრძით ხოლმე რომ უკან დავწიოთ ცოტა. მაგრამ ახლა მოდი პილინგს დაუბრუნდეთ და იმ ადამიანებსაც დავეხმაროთ, ვისაც იმის საშუალება არ აქვს, რომ ძალიან კარგი ხარისხის და ძვირად ღირებული პილინგი რეგიონებში იმდენად შედარებით სუფთა პროდუქტებს მიირთმევენ, რომ შეიძლება ეს პრობლემაც ნაკლები იყოს და ჰაერი ცხარი ნაკლებად დაბინძურებული. კი, მაგრამ მათაც უნდა თავის მოვლა, იქაც არიან ქალები. გეტყვით ახლა მაღალმთიან რეგიონებში ცით როგორი სიტუაცია ჟანგბადის ნაკლებობა სადაც არის, იქ მატულობს ერთროციტების რაოდენობა. ეს არის ორგანიზმის თავდაცვის უნარი. მოდის ეს კაპილარების სავსეობა, ეს ყველაფერი იცის ნაკლებად. კი, ნამდვილად, იქ უფრო მეტად არის გამოხატული ეს პრობლემა. ეროზი და კანის სიცითლე არის ძალიან გამოხატული. და დავახმაროთ მათაც თუ არის ცხადი საშუალება. დავახმაროთ, კი ბატონო, პილინგებით, რომელიც ასკელებს თვითონ დერმალურ ფუნქციონალურ შრეს და რა თქმა უნდა ამ პრობლემას უკან წელს. ხო, მაგრამ ნანიკოს ეს იქრა შეიძლება, აი ეს ხო, მაგას ამბობს. ზუსტად მაგას ამბობს. ეს არის დაფქული ყავა, მე მგონი ყველგან აქვთ უკვე. კოფე. კარგად კოფე და კოფეინიანია სასურველი იყოს, მაგრამ სიზარღვების სპაზმისთვის უკეთესი ვარიანტია. ეს ნალექიანს გულის ხო? კი, კი, ნალექიანი, ოღონდ უხეში მარის არ უნდა იყოს დაფქული ძალიან რო კანი არ ხო გააღიზიანოს. წყლის წეს გულზე. კი, კი. ხაფლი არაჟანი, კვერცხის გული, ესეთი ნიღბებიც არსებობს. თან ერთად. ხო, ანუ ყავა უნდა გავხსნათ თაფლში. აი ახლა ამას მე გავაკეთებ სახლში. კი, თქვენ გააკეთეთ. ახლა დავფიქრდი იქ თუ ვისაც ძალიან აქვს გამოხატული და სიცითლე თაფლი ისე ვაძლიერებს ამ სისხლის მიმოქცევას და არ გაუარესო სიტუაცია და ალერგია არ იყოს. ეს უნდა გააკეთო წინასწარ ამბობ აპრიორი იმისათვის რომ არ მოხდეს რაღაცა ჩეპე, ისეთ ადამიანებს ვისაც აქვს ძალიან თეთრი თუმცა გამიგია. შეიძლება ეხლა მე ჩაგერთვებით, იმიტომ რომ მე მახსოვს დღიშოუს ფორმატშიც კი რაღაც გაგვიკეთებია ასეთი ნიღბები. ვისაც ხო თქვენ რაც ახსენეთ, ხო თაფლი შეიძლება ალერგია გამოიწვიოს, უფრო არაჟანი ძალიან კარგია და ხო შეიძლება რომ ეს ყავა ჩავყაროთ არაჟანში და ის დავიტანოთ სახეზე. კი, შეიძლება სრუბუქი მასაჟით, მაწონი უფრო მიყვარს მე რატომღაც, იცით რატო? არაჟანი. საჭმელად ორივე კარგია. იცით როგორ არის? არაჟანი, აი მაწოდი უფრო კარგ პილიგურ ეფექტს იძლევა ვიდრე არაჟანი. მაგრამ ქალბატონო, ესე დაუბრუნდები, ესეც ძველი მეთოდია ბებია ჩემის, რომელიც მასწავლი და ყავა ზეთში გახსნილი, რომელიცაც სუბუქად უნდა წაისვა სახეზე დაიტანო და ასე წრიული მოძრაობი. ეს სუბზედიც შეבודა. სულეთია, რომელიც ზეთიც გაქვს სახლში, უნდა გახსნილო. სულეთია, მაგრამ შედა ცოტა ფერიცედება ადამიანს, გეგონება გარუჯულია და პილინგიც ხდება. მართალია ეს თუ ესეც მითია? მართალია, ახლა დაგიმატებთ კიდევ ერთ რეცეპტს, ერთ ინგრედიენტს თქვენი რჩევით, მაწონი, ყავა და ზეთი მშრალი კანი ვისაც აქვს. ვისაც ცხიმიანი კანი აქვს, ზეთი არ უნდა. ზეთი არ უნდა. კიდევ უფრო ზეთი. ზეთში მოწონი ზეთი. და ვისაც პილი, თქვა თაი ნანიკომ თქვა, რომ რაღაც გარუჯულის ეფექტს აძლევს და ვისაც პიგმენტური ლაქები აქვს იმ შემთხვევაში, თქვა ეს გარუჯულის ეფექტი რამდენად კარგია. პირიქით ალბათ შეიძლება ლიმონი უკეთესი იყოს, მაგრამ აი რა კარგი კითხვა, ეხა თანაბარი ფერის ერთი კიდევ მინუსი ეს არის პიგმენტური ლაქები. ხო, ეხა პიგმენტური ლაქები ვისაც აქვს, იმასაც ცოტა თავისებ ეხა დაცვა მაინც ჭირდება და აუცილებლად. ლიმონი არის რომელიც ლიმონი ოჯახში კი ბატონო იხმარო, ნიახურის ნაყენის ყინულები გააკეთონ და იმით მასაჟი გაიკეთონ, ძალიან კარგია და ნუ ლაზერული მკურნალობა არის იდეალური შედეგები აქვს. ამ მინდა გითხრათ რომ სამ პროცედურაში სრულიად ეს პიგმენტური კანი, გაფართოებული ფორები, კაპილარებიც კი, იმიტომ რომ ისეთი დერმალური აუგმენტაცია მოდის საოცარი. აი ყველაფერი არის უკვე იდეალური კანი არის აბსოლუტურად სხვა და დილას რომ მიღვიძებ ბედნიერი ხარ საერთოდ ჩახერები მოდის ბევრი ძალიან სილამაზეს რო უყურეთ საკუთარს ეს არის საოცარი თუ ესეთი ამ ყველაფერს გავიკეთებთ მანამდე რაზეც საუბრობდით იმ ყველაფერს მიმირთმევთ ამბაკოს არ მოწევთ რაღაც დაუბერდებით ალბათ მე მჯერ არა მივა ბოლომდე ბოლოს როდესღაც მედიცინა და კოსმეტოლოგია იქამდე რომ რაღაც დროზე მივა, მივა, იმიტომ რომ ადამიანის წრაფვა აი სილამაზისკენ. სრულყოფილებისკენ. სრულყოფილ ეს არის ხალხო შეუჩერებელი. ეს არის საოცრება. მე მომწერეს რამოდენიმე ჯერ, გეგონება მე ექიმი ვიყო, უკვე ხალხს აქვს ესეთი წარმოდგენა ჩემზე რომ კოსმეტოლოგია. რაღაც გეხოცები, მოიფიქრე რომ გავჩერდეთო. არ გვინდა 20 წლისად 50-ზე გავჩერდეთო და ვიყოთ მოდმეთ 50 წლისებიო და იმედი მაქვს რომ ჯერ რომ ფიქრის პროცესში ამაზე ჯერ გენეტიკოსები მუშაობენ. შეიძლება იქნებ 40-ზე გავჩერდეთ, მოდით.
Rata, mera davashi. Sheni se da to dadit li tsharnani ko da mero chemokheda zartski. Chesababisat es sheni se darchi rogoris. Jejerobit kargat midikhart me zalyan momtso. Kandevdeb kho zalyan momtso khart. Kansakutrebulot romeli. Nikolozi. Ერთი ხომ კაცი ყავს უნდა მოვაროთ მას აუცილებლად კი დავდოთ მოკლედ შესაძლებელია რომ სახლის პირობებშიც ქალი სულფასონად გზნობდეს თავს და დილას არკეში ჩახედვისას იყოს ბედნიერი რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ყველას გისურვებთ აი ესეთ ბედნიერებას დილით რომ ადგებით სარკეში რომ ჩაიხედავთ და ეს უკვე ისეთი სიამოვნებას გაძლევთ ის დღე წარმატებულია აუცილებლად ეს არის დავდოთ გეთანხმებით ძალიან დიდი მადლობა. კი, ხვალიდან ასე ვიყვიდებ და ხასი ჩვენ თავსაც მას შემოუძახოთ, რომ ასე გავიგოთ, რომ ხასიათი არის ერთ-ერთი და ჩვენი ფიქრები ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონინო, წარმატებებს გისურვებ, ყველა ქალბატონს წარმატებას უსურვებ და მე გემშვიდობებით ოთხ შაბათამდე და შემდეგ ოთხ შაბათსაც შევეცდები, რომ საინტერესო რჩევები მოგიმზადოთ, როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ ყოველთვის მუდმივად ვიღებ ხოლმე თქვენ წერილებს და მადლობა თუ იმას ვერ გიპასუხეთ ბოდიში. დიდი მადლობა, ეგო შენ. ჩვენ სამყანებს ერთი კვირი თვეში. ჩვენ უკვე ვიცით სახე როგორ გავილამაზოთ, ეხლა უნდა ვიფიქროთ შემდეგ ნაწილში სახლი როგორ გავალამაზოთ, იმიტომ რომ საახალწო მორჩენილი ნარჩენების საწავიღოთ ამის შესახებ მერია მიზრუნა და მოდით ერთად გავიგოთ რა უყოთ ძველ ნაძვის ხეებსა და ჩიჩილაკებს. დაგველოდეთ სულ მალე და იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ნიკოლოზმა უკვე გვითხრა, რომ ჩაიარა საახალწლო დღესასწაულებმა. ჩვენი მოსახლეობის რაღაც ნაწილ სახლში ცოცხალი ნაძვის ხე და ჩიჩილაკი აქვს და სწორედ ახლა ვიწყებ ზრუნვას ამ ყველაფრის სახლიდან გატანაზე. გაჩნდა არაჩვეულებრივი ინიციატივა ქალაქ მერიას გაუჩნდა და შეფოს ეკოსერვის ჯგუფს. ისინი გვთავაზობენ, რომ ეს ჩვენი ნაძვის ხეები და ჩიჩილაკები მივიტანოთ რაღაც კონკრეტულ ადგილას. ეს არის ვაკის პარკი, კიკვიძისა და რიყის პარკები, ასევე ბერის ბაღი და სპეციალური სივრცეებია, სადაც ჩვენ ძალიან მშვიდად მივიტანთ ამ ჩვენ ნაძვის ხეებს და ჩიჩილაკებს და იქ მოვათ ასევ და რას უზამენ ამას უკვე ამას ჩვენი სტუმარი გვეტყვის. ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი გიგა გიგაშვილი, გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემა სტუმრად და მართა ყოველთვის იყო ეს პრობლემა, იმიტომ რომ არ ვიცოდით საწაგვეღო ვისაც ბუნებრივი ნაძვი ედგა სახლში და რაღაცა უშნოთ ეყარა ხოლმე მე დიდი ხნის განმავლობაში ქუჩებში. ეხლა საიდან გაჩნდა ამის აუცილებლობა? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწყობისათვის. ეს ინიციატივა ერთის მხრივ დაიბადა იმ პროექტის ფარგლებში, რომელსაც დედაქალაქის მერია ახორციელებს. ეს არის პროექტი გაუფრთხილდი ქალაქს, რომელსაც საკმაოდ ბევრი მიმართულებები აქვს და ერთ-ერთი მიმართულება სწორედ ეს არის, რომ ჩვენ ყველამ ერთად უნდა გაუფრთხილდეს ქალაქს და მათ შორის უნდა დავისვათ იგი ნარჩენებისაგან. მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრ ოჯახში გვხვდება ბუნებრივი ნაძვის ხეები და მათ შორის ჩიჩილაკები და ეხლა ზუსტად ის პერიოდია, როდესაც ეს სახალწლო ატრიბუცია აღარ გვხვდება უკვე სახლებში და ძირითადად დიახ ძირითადად პრაქტიკა მაჩვენა, რომ მსგავსი სახის ნარჩენი, ეგრეთ წოდებული მწვანე ნარჩენი ხდება საყოფაცხოვრებო ნარჩენებისათვის განკუთვნილ კონტეინერებში. თუმცა ჩვენ ჯერ სეპარაცია ნაგვის არ გვაქვს და ყველაფერს ერთად ყურეთ, ასე რომ ძალიან ლოგიკურია სახლიდან რომ გაგაქვს სად და მიგაქვს იქ სადაც ყრი ნაგავს. დიახ, სწორედ ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ორი ძალიან კარგი საქმე გავაკეთოთ. ერთი ადმინისტრების კუთხით ეს არ მოხდება საყოფაცხოვრებო ნარჩენების კონტეინერებში და შესაბამისად ცენტრალურ ნაგავს აკრელზე თბილისის და მეორე მხრივ ჩვენ ამ ნარჩენს მეორადი სახით გამოვიყენებთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ნარჩენების მართვის კუთხით. ჩიჩილაკი რომელიც მე გავიტანე სახლიდან და ჩემი ნაძვის ხე რომელიც მიმშვენებდა სახლში. ეს განფურცელი დამზადდება, გადამუშავდება შეშა. ზოგადად ნარჩენების მართვის კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის მწვანე ნარჩენის მეორადი გამოყენება და გადამუშავება. ამ მომენტისათვის როგორც თქვენ აღნიშნეთ, გვაქვს 4 ტერიტორია გამოყოფილი, 4 ლოკაცია, სადაც შეუძლია მოსახლეობას მიიტანოს ცოცხალი ნაძვის ხეები და ჩიჩილაკები. მეტიანვრიდან დაიშინდა ის გუშინ გამოხმაურება. დიახ, ჩვენ განვათავსეთ საინფორმაციო ბანერები და სწორედ მოსახლეობის მოთხოვნაც კი იყო ერთგვარად, რომ შექმნილიყო მსგავსი სახის პუნქტები, სადაც ჩვენ შევძლებდით ამ ნაძვის ხეების ჩაბარებას და შემდგომ გადამუშავებას. შესაბამისად, ამ ტერიტორიაზე შეგროვებული ნაძვის ხეები და ჩიჩილაკები შემდგომ გადამუშავდება მეორადი სახით და ამ ეტაპისთვის ჩვენ ვაპირებთ, რომ მივიღოთ მულჩი პროდუქტი ამ ნაძვის ხეებისგან, რომელიც
გამოიყენება ერთი მსხვილი დეკორატიული მიზნისთვის ქალაქის გამწონებაში და მეორე მსხვილი იგი ძალიან სასარგებლოა ზოგადად. ამის ქალაქს გამოადგება ეს ჩვენი ნარჩენები. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მულჩი ზოგადად ძალიან სასარგებლოა ნიადაგის გაჯანსაღებისათვის, ვინაიდან იგი გარკვეულ პერიოდში ნეშომპალად გადაიქცევა და ჩადის ნიადაგში. ნუ ბატონო, გიგა აქ 4 ადგილი ვახსენე, ჩვენს ეს ვაკის კიკვიძის რიყის პარკები და ვერის ბაღი. ეს არის ცენტრალური თბილისი. თუ არის ასეთი ადგილები და სივრცეები, თქვა გარეუბნებისთვის ჩვენ ძალიან ბევრი უბანი გვაქვს დღეს თბილისში, ხო? დიახ, ჩვენ შეგნებულად ავარჩიეთ პარკები, სადაც უფრო მეტი მობილიზება მოსახლეობის, მოთხოვნის შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა დავამატებთ ტერიტორიებს, სადაც შეეძლება მოსახლეობას რომ მიიტანოს და ჩააბაროს ეს ნარჩენი, თუმცა ამ ეტაპისთვის ეს 4 ლოკაცია საკმარისია იმისთვის, რომ შევაგროვოთ აღნიშნული ნაძვსხები. ძალიან მნიშვნელოვანი ასევე რომ აღვნიშნოთ მოსახლეობას ქონდა მომართვა გარდაცოცხალი ნაძვისხვისა, რომელიც უკვე მოჭრილია, მათ აქვს ბუნებრივი ნაძვისხვები, რომლებიც ქოთნებში არის და ისე ქონდათ განთავსებული სახლებში და ამის და ითხოვენ, რომ კონკრეტულ ტერიტორიებზე მოხდეს ამ მცენარეების დარგვა. ამ მიმართულებითაც ჩვენ საინფორმაციო კამპანია დავიწყეთ და მოსახლეობასთან გვაქვს კომუნიკაცია, თუ არის მსგავსი სახის დაინტერესება და უნდათ რომ ეს ნაძვისხე, რომელიც სახლში ქონდათ ქოთანში, უნდათ რომ ბუნებრივ გარემოში მოხდეს მათი გადარგვა, ჩვენ მზად ვართ იგივე პუნქტებში შეუძლიათ აღნიშნული იქნებიან ჩართული სპეციალისტები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დეტალია გასათვალისწინებელი, ხო? ნიადაგი, მოვლის პირობები, წესები. დიახ, რა თქმა უნდა, ჩაბარვის პუნქტებში ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის შეფასა ეკოსერვის ჯგუფის სპეციალისტები ადგილზე გაუწევენ კონსულტაციას და ყველა სახის ღონისება, რომელიც გასატარებელი იქნება მათ შორის დარგვისთვის, ჩვენი სპეციალისტები განახორციელებენ. ანუ გამწონებასაც მოევლება, შედარებით მეტი ხე გვექნება თბილისში, ნარჩენი ისევ ისევ წავა და ჩვენ ქალაქს გამოადგება, უბრალოდ ვერ ხვდები როგორ უნდა გამოადგეს ჩვენს ქალაქს სწორედ ის წვანე ნარჩენი, რომელსაც ჩვენ ასე რუდუნებით ულიდით ერთი თვე სახლში. რა შეიძლება აქედან გაკეთდეს? ეს არის პირველი შემთხვევა ზოგადად, როდესაც ჩვენ მუნიციპალურ დონეზე თვითონ მუნიციპალიტეტი ახორციელებს ინიციატივას, რომ წვანე ნარჩენის მეორადი გამოყენება მოხდეს. მხოლოდ კერძო კომპანიები იყვნენ დაინტერესებული და ისინი თავიანთი ბიზნესის ფარგლებში ახორციელებდნენ გარკვეული ნარჩენის გადამუშავებას და ეს არის პირველი პრეცედენტი, როცა მუნიციპალიტეტმა აიღო თავის თავზე, რომ წვანე ნარჩენი მეორადი სახით გამოვიყენოთ. ძალიან კარგი ინიციატივაა. რაც შეეხება თუ რა სახით ვაპირებთ გამოყენებას, წეგან როგორც აღვნიშნე, ჩვენ შარშან უკვე შევიძინეთ სპეციალური დანადგარები, რომლებიც ზოგადად მწვანე ნარჩენს აკუცმაცებს და მას გადააქცევს მულჩად. შემდგომ ეს გამოიყენება დეკორატიული მიზნისთვის, როდესაც ხდება მათ შორის გამწვანების თარგების გაფორმება, მას შეიძლება სხვადასხვა ფერის ვიზუალი მიეცეს. შესაბამისად ძალიან აქტიურად გამოიყენება. ეკოლოგიურად სუფთა იქნება ის მასალა. რა თქმა უნდა, და როგორც აღვნიშნე, ამას ორმაგი ეფექტი აქვს. ერთი რომ ვიზუალურად ძალიან ლამაზია და იმ სივრცეებს, რომლებიც მიწით არის დაფარული აუსებს და ტვერის გამფრქვევის პრევენცია ხდება და მეორეს მხრივ გარკვეულ პერიოდში დაახლოებით 2 წლის განმავლობაში ეს გადაიქცევა ნეშნობალოდ, რომელიც ყველაზე კარგად ანოყიერებს ბუნებრივი გზით ნიადაგს. შესაბამისად ჩვენ არამარტო ამ პროექტის პარალელში, არამედ პარალელური პროექტი მიმდინარეობს, რომელიც ითვალისწინებს ქალაქში აქტიურად დანერგვას ამ მეთოდის, რათა ერთის მხრივ მოხდეს განახლება და გაჯანსაღება ნიადაგის, რომელიც დღეს დედაქალაქში ხდება და მეორეს მხრივ რომ ვიზუალურად უფრო ლამაზი იყოს და დაცული იყოს ტერიტორიები, ვინაიდან ეს მიწა, რომელიც დღეს დაფარული არ არის, არ მოხდეს მისი. ანუ შორეულ პერსპექტივაშიც გამოადგება ეს ჩვენი ჩიჩილაკები და ნაძვისხეები ჩვენს ქალაქს და თან იმოცემულ მომენტშიც, იმიტომ რომ ყოველთვის ახალი წლის შემდეგ ყველა ნაგვის ურნიდან იყო ეს ამოშვერილი საწყად ეს ნაძვისხეები, რომელიც ყველა ოჯახიდან გადააგდეს და ძალიან ცუდი სანახავია ხოლმე. კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, თუ კი თქვენ სახლში გაქვთ ცოცხალი ნაძვისხე ან ჩიჩილაკი ან ქოთანში დარგული ნაძვისხე, თქვენ უკვე გუშინდლიდან შეგეძლოთ და შეგიძლიათ 20 ანდრის ჩათვლით მიიტანოთ ვაკის კიკვიძის რიყის პარკებში, ასევე ვერის ბაღში, სადაც სპეციალური სივრცეებია განთავსებული. თქვენ ნაძვისხე აუცილებლად შეიძლება სადმე ქალაქში შეგხვდეთ სულ რამდენიმე თვეში გამოყენებული, ოღონდ უკვე სხვაგვარად. მადლობა მოგზანებისთვის. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო გიგა გიგაშვილი, გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროსი. რაც შეეხება ჩვენს შემდეგ თემას, ახლა იმედის დღე გაგაცნობთ ერთ ქართველ ემიგრანტს, მუხრანიდან, რომელიც თურმე 13 წელია ცხოვრობს ლონდონში და ქართველ ახალგაზრდებს ეხმარება, რომ სწორად დაგეგმონ თავიანთი მომავალი. ელგუჯა ზარიაშვილის საგანმანათლებლო ფონდზე ნინია ზვიადაძის სიუჟეტიდან შეიტყობთ სწორედ ახლა. ცა
18 წელია ცხოვრობ ემიგრაციაში, ლონდონში ვარ წასული. როგორც უმრავლესობა ემიგრანტების ფიქრობ თითქმის ყოველდღიურად საქართველოზე თუ რა რითი დავეხმაროთ შორიდან ჩვენ საქართველოს. დღეს მაგალითად ჩამოვედი ლონდონიდან დილის 7 საათზე. Ну, ესე მოგვიწია რომ პირდაპირ დავჯექით მანქანაში შემეგობრებთან ერთად და წავედით სიღნაღის რაიონში, ერთ-ერთ სოფელში. არის გიორგი სახელად, შეში მპირი არის თვითონ და მისი ოცნება იყო ქონოდა კომპიუტერი. ეს ჩვენგან ქართველ ემიგრანტების სახელი პატარა საჩუქარია თქვენთვის. ეს თქვენი ეტლი და ის პატარა კომპიუტერი არის. ბოლო 3 წელია დაიწყე საქველმოქმედო საქმიანობა. გადავწყვიტეთ რომ დავეხმაროთ ბავშვებს, ვისაც მართლა სჭირდება დახმარება, მომავლის სწორედ დაგეგმაში. ჩვენ ვეცდებით რომ მე პირადად ჩემ სოფელში შევუქნა ამ ბავშვებს ისეთი პირობა, როგორც სახელმწიფო უქმნის, რომ უფინანსებს გადასახადს. მე კიდევ ვეცდები რომ გზის ფული და ესეთი წრეწული ხარჯები მაინც რომ შეძლო და დაუფინანსო ყველაფერი შევქნა იმისთვის, რომ ბავშვი დადგეს გზაზე და თავისი სტაბილური სამუშაო კონდეს რა. შეხვედრა მქონდა ქართველ ემიგრანტებთან. მოუწოდე რომ ერთად დავდგეთ, ერთად თუნდაც მცირედით, აი დავუშვათ 2 ფუნტით ან 2 ევროთი, ერთი პურის ფასად რომ საქართველოს ყოველთვიურად დავეხმაროთ. ეს ძალიან დიდი დახმარება იქნება. ჩემი საქველმოქმედო ჩალენჯი არის ესეთი, რომ მინდა შევთავაზო, თუ ყავს დავუშვათ ერთი შვილი, ხო? დავუშვათ რასაც ხარჯავ შენ შვილზე, იმის რაღაცა 20% დახარჯე, დავუშვათ ერთი ბავში აიყვანე საქართველოში და ასწავლე და განავითარე. ხო და ყველა დავუშვათ ერთი 80%-ა მაინც ესე რო გააკეთო საქართველოში და გაჭირებული ბავშვებს სწორი განათლება რომ მისცენ, ხო? ალბათ ძალიან დიდი დახმარება იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. დიდ სიხარულს მაძლევს, როდესაც აი პატარა ბავშვებს ვეხმარები. მე ვერ გძნობ ჩემ თავს კარგად, რომ მე რო ლონდონიდან ჩამოვდივარ და დავუშვათ ასე თუ ისე შევძელი რომ კარგად ყოფნათ ჩემი მშობლების, ჩემი ახლობლების, ხო და გვერდზე რომ გაჭირებული ადამიანია. ემიგრანტებს ძალიან დიდი ძალა აქვთ და ძალიან ბევრი რამე შეუძლია თუ ერთად დადგებიან, მაგრამ ძალიან გულსაწყინო არის დღევანდელი სიტუაცია, მაგრამ იმედია მომავალში ძალიან ბევრი ემიგრანტი შემოგვიერთდება და ძალიან ბევრ ბავშვებს დავეხმარებით. ჩვენს ეთერში რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ გამორჩეულ მსახიობზე, დიდ მსახიობზე, რომელიც უკანასკნელი ტრაგიკოსი გახდა თოთარ მეღვინეთუხუცესზე, ასე რომ არ გადართო. რას არის რომ ლაპარაკობ? კახპა დედაკაცების საქმეში ჩარევა, რა ვაშკეთის საქმეა ეს? დადინახე შენი გზა დასაკეთებელი. არავის საქმე არა, საით ვიყურები და საით მიბრუნდები. ლაზო, გამომარჩი და გამირცხენი. მომე. მე გაგიცხნე. როდის ვიხდი ხალხთან? ანდილოსნეთ და ყოფნას არ ვარ შეეული და მცდება საქციელი ხანდახან. ქალი საქმე ეგეთია. მოხარგული ენა კონდეს და გინთ ხელდაუბანელი იყავი, ვაშც მაინც შენ გადათლევინებს. ბატონო ვახტანგ, სიმართლეს ვიტყვი, ვერ შევძელი ხუმრობათ მიმეღო ეგ. ვერ მოვერი თავს. მაგრამ პატიება შევძელი მაინც და ნუ არ გვექნება წყენა ერთმანეთთან. თქვათ და სირანო, ლირი, ოტელო, ოიდიპოსი, კრეონი, დონ კიხოტი, ფიროსმანი, ანტონიუსი, ჰაკი აცბა, ათა თუთაშხია, მეფე გიორგი, ეს იმ როლების არასრული ჩამონათვალია, რომელსაც ასრულებდა ოთარ მეღვინეთუხუცესი და ის იყო ჩვენი დროის უკანასკნელი ტრაგიკოსი მსახიობი, რომელსაც ნამდვილად შეუძლია უწოდოთ ადამიანი, რომელმაც შექმნა ეპოქა და იმ პერიოდში, როცა ოთარ მეღვინეთუხუცესი მოღვაწეობდა მარჯანიშვილის თეატრში, ნამდვილად მოიხსენიებენ ოთარ მეღვინეთუხუცესის პერიოდს, რადგან რეჟისორი რები გიგა ლორთქიფანიძის დაწყებული, თემურ ჩხეიძის დამთავრებული მიდიოდნენ თეატრში და ფიქრობდნენ იმას, რა გაეკეთებინათ ოთარისათვის. ოთარი იყო მსახიობი, რომელმაც თავკოთარი პროფესიონალიზმით კიდევ უფრო მეტი მაგალითი მისცა მის გარშემო მყოფ ადამიანებს და ყველა ამბობდა, რომ ესეთი შრომისმოყვარე ადამიანი, რომელიც ესე განსაკუთრებული რუდუნებით მუშაობდა როლზე, იშვიათად უნახავთ, მაგალითად, როდესაც გიგა ლორთქიფანიძემ გადაწყვიტა, რომ ფიროსმანი უნდა დაედგა, ოთარ მეღვინეთუხუცესი საათობით მიდიოდა და
მუზეუმში იჭდა და უყურებდა მის თითოეულ ნამუშევრის დეტალს ფიროსმანისას, რომ რამენაირად როლი მოეფიქრებინა და სწორედ ამის შემდეგ დაიწერა საოცარი რეცენზიები და მართლა გასაოცარი სახე შექმნა ფიროსმანისა. მე მგონი არ დარჩენილა ანტიკურ დრამატიკაში თუ ტრაგიკული როლი, რომელიც ოთარ მეღვინე თუხუცესს არ ქონდა განხორციელებული თეატრში, თუმცა თვითონ მაინც სულ ბოლო პერიოდში უნდოდა კომედიის თამაში და მისი ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში კომედიისა იყო ლალი როსებას პიესის მიხედვით დადგმული სპექტაკლი პროვინციული ამბავი მედიკო კუჭოხიძისა, სადაც მან შეასრულა პროვინციული თეატრის მსახიობის როლი და მართლა განსაკუთრებული იყო ოთარ მეღვინე თუხუცესი ამ მიმართულებითაც. ის იყო იდეაზე შეყვარებული მსახიობი, რომლისთვისაც თავი იყო ყოფილიყო სცენაზე და ეს სცენა სად იქნებოდა მისთვის მნიშვნელობა არ ქონდა. უყოყმანოდ გაყვან გიგა ლორთქიფანიძე 1967 წელს რუსთავის თეატრში და სწორედ ბატონ გიგას ხელმძღვანელობით მათ შექმნეს რუსთავის თეატრი და მართლა განსაკუთრებული პერიოდია ეს პერიოდი ქართული თეატრისა. მე მქონდა ბედნიერება დავსწრებოდი რეპეტიციებს, აღდგენით რეპეტიციებს და უკვე ბოლო პერიოდში ყველა სპექტაკლს, თორსა ის ანტიგონეს თამაშობდა და მართლა ეს იყო რაღაცა გასაოცარი მაგალითი იმისა, როგორი პასუხისგებლობით ეკიდებოდა ადამიანი კრეონის როლს. ერთი თვე არ თამაშობდა არაფერს, თვეში ერთხელ ინიშნებოდა ხოლმე ანტიგონე და დილიდან მიდიოდა საგრიმიოროში და რო გაგევლოთ მის საგრიმიორო ოთახში, აბსოლუტური განცდა გექნებოდა იმისა, რომ ლომი იყო დამწყდეული და ისე ღრიალებდა და ისე ემზადებოდა როლისთვის, რომ აი მაგას რაღაც არაჩვეულებრივი და არაბუნებრივი ხმა გამოდიოდა იმ ოთახიდან. ოთარ მეღვინე თუხუცესი ყველაფერთან ერთად მორიდებული, მორცხვი ადამიანი იყო, რომელიც ქებას ვერ იტანდა და სულ მორიდებით უსმენდა ხოლმე, როდესაც მასზე ძალიან მნიშვნელოვან ფრაზებს ამბობდნენ ხოლმე ედინბურგით დაწყებული, გლაზგოთი დამთავრებული და ბოლოს უკვე როდესაც სუდად იყო, ჩვენ მეზობლებიც ვიყავი და მე მქონდა ბედნიერება, რომ ახლო ურთიერთობა მქონოდა მასთან. ეს საათი მაჩუკა მითხრა, რომ ამას რო დახედავ, გაგახსენდებიო და ოთარ მეღვინე თუხუცესს ალბათ ყველაზე ზუსტად იცოდა, რომ მარტო მე კი არა, ყველას ყოველთვის ემახსოვრება, სანამ საქართველოში თეატრი ეყარება და ქართული ხელოვნება იქნება მნიშვნელოვანი და მე კიდე ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს ოთარ მეღვინე თუხუცესის დაბადების დღეა. ასეა ეს, ნიკოლოს, მადლობა დიდი. გამარჯობა, და ჩვენ პრინციპში შორს არ წავალთ ისევ ამ სფეროში და დავრჩებით და ამჯერად გიამბობთ ახალი სპექტაკლის შესახებ, რომელიც დაიდგა თუმანიშვილის თეატრისთვის. რუსუდან ბულქვაძემ დადგა ეს სპექტაკლი და ამ სპექტაკლის სახელიც ისეთია, ცოტა დამაინტრიგებელი და ვაფკანც, მე მგონი ჩვენ ყველანი ხანდახან მაინც და აი რატომ აფრენენ პერსონაჟები და რა არის ამის მიზეზი, ალბათ თავად სტუმრებისგან გავიგებთ სწორედ ახლა. მაშინ ასე, ჩვენი სტუმრები არიან რეჟისორი რუსუდან ბულქვაძე, მსახიობები მაია გელოვანი და ანა მატუაშვილი. მოგესალმებით ყველას. ვაფრენთ? არა. როდის ვაფრენთ? გაფრენასაც გააჩნია, მე როგორც დავიკითხე, აქ ცოტა სხვა გვარად აფრენს მთავარი პერსონაჟი, ალბათ მაია იქნება ის მთავარი პერსონაჟი, როგორც მგონია. რეჟისორს მაპატიეთ, მაგრამ რატომღაც ამოვიცანი. რომ შესაძლებელია ეს იყოს ის, ვინც მართლა აფრენს. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ პრინციპში ხო მაიამ დაიწყო, მაგრამ პრინციპში ყველა აფრენს, ხო? კი, ანაც. ანაც აფრენს, თუ აფრენს. რატომ მოგვიყავს ძაან ქაცანო სპექტაკლის პერსონაჟებს, რა უნდათ? რავი, რაღარა აწუხებთ, აფრენენ და ეგ არის რა. ნუ იცით როგორ, ვისაც როგორ შეგვიძლია, ჩვენ ხო ყველა ვაფრენთ, ისე ვისაც როგორ შეგვიძლია. ხო, მაგრამ ჩარჩოებში ვართ მოქცეულები და ვაფრენთ იქამდე, სადამდეც გვაქვს გასაკანი. ეხლა სანამ გააფრენენ, ვაცალოთ ამ ხალხს ლაპარაკი, თორე წავლენ ისე, რომ ვერ სიტყვა ერთ-ერთს გისმენთ. ხო, არა, ნუ მოკლედ დავიწყოთ იქედან, რომ ალბათ პირველმა მე გავაფრინე მაგას, რომ ხელი მომკიდია ყველაფერს, იმიტომ რომ საკმაოდ ისე თვენახევარში დავდგით ეს სპექტაკლი, რაც თავისთავად ალბათ სულ არ არის დიდ ცოტა დრო, მაგრამ ჩვენი თეატრისთვის განსაკუთრებით ჩვენ ისე ვართ მიჩვეული მუშაობას, რომ ნუ ტრადიციულად რაღაცნაირად ისე იყო, რომ ყოველთვის ბევრი დრო გჭირდებოდა სპექტაკლის დასადგმელად და სამუშაოდ და ნუ რაღაცნაირად პირველი გაფრენა ალბათ ეგ იყო, რომ გადავწყვიტე, რომ მოდი დავარღვიოთ ესეთი რაღაცნაირად შემუშავებული რაღაც წესი და შევთავაზე აგერ დანარჩენებს, რომ მოდით გავაფრინოთ ერთად და პირველი რაც არის ის, რომ აი მოდი გავრისკოთ, ასე ვთქვათ, და თვენახევარში გავაკეთოთ სპექტაკლი. და ამბობ ყובה სპექტაკლი.
Спектакли არის მოკლედ რო ვთქვა ადამიანურ ურთიერთობებზე და იქ მთავარი პერსონაჟი არის ცოლი და ქმარი, აი მაიკო რომელიც აფრენს. რომელიც შეუყვარდება სხვა კაცი. გზაში. მოდი მოგვიყავი თუ შეიძლება. ხო ჩვენთან ერთად კიდევ არიან ორი არაჩვეულებრივი მსახიობი, ჩვენი მეგობრები და ჩვენი კოლეგები გიორგი ბოჭორიშვილი და ვანო დუგლაძე. ეს ამბავი არის ქალზე, რომელსაც სულ მართ 4-ნი. ეს არის ამბავი ქალზე, რომელსაც ყავს არაჩვეულებრივი ქმარი, რომლებიც ცხოვრობენ უკვე ძალიან საკმაოდ დიდი ხანი შვიდად და სიყვარულიც აქვს და ჰქონდათ, მაგრამ ეს მათი ცხოვრების ყოველდღიურობა იმდენად სტაბილურია და იმდენად მოსაბეზრებელი გახდა, რომ ამ ქალმა აღმოაჩინა, რომ მათი ურთიერთობები და ის ნაპერწკალი, ის ცეცხლი, რაც მათ ჰქონდათ, ჩაქრა და აღარ არის და მან ჩათვალა, რომ ესე ცხოვრება არ შეუძლია. და აკეთებს რაღაცა სისულელეებს და სიგიჟეს იმის გამო, რომ აი ეს თავისი ურთიერთობა და ეს რაც ჰქონდათ მათ, ეს გააღვივოს და აღადგინოს. თუმცა მე უღლე ამ შემთხვევაში პიესას გულისხმობ, ისის თანახმა ხო ამგვარ გაფრენაზე? ის საბოლოოდ დათანხმდება ამ თამაშში, ჩაერთვება ამ თამაშში. ანუ ეს ორი რაღაც სამკუთხედია სასიყვარულო? 4-5 ანა ჩვენ პერსონაჟებს მე მესმის ძალიან ცუდი შეკითხვა, რომ მოყევი სიუჟეტი, მოყევი პერსონაჟე. ყველაფერი არ მოყვეთ, მაგრამ ამ 4-5-ში რა როლი გაკისრეთ ეგრო თქვა. ეს არის. მე პერსონაჟი ძალიან სასაცილო ქალია, რომელიც არის მარტოხელა, არის ამ წყვილის მეზობელი და აფრენს. რატომღაც გადაწყვიტა, რომ უნდა უყვარდეს ბოჭორას პერსონაჟი, ანუ ბოჭორა მაიკოს ქმარი, მაიკოს პერსონაჟი. დიახ, დიახ, ის დაბადებულია ესეთი ქალები ხო რომ გადაწყვეტავენ სხვისი ქმრები რომ უყარდათ? რაღაცნაირად მარტო ხელაა და დაბადებულია სიყვარულისთვის, იმისთვის რომ იზრუნოს თავის მოსიყვარულე ქმარზე, გამოუცხოს ნამცხრები, ესეთი მეოჯახე ქალია. 11 წელია მოკლედ არ გვანებებს. დიახ, დიახ. და არის ძალიან მომაბეზრებელი მეზობელი, რომელიც არასდროს საშუალებას ოქმორს იყვნენ ერთად. რუსო ბახლაც აფრენს ყველა პერსონაჟი. ვინ ვინდა თქვენ როგორც ლილი იოსელიანისა და მიშა თუმანიშვილის სტუდენტს ყველაზე ზუსტად გესმით რა არის აქტუალური და რატო უნდა დაიდგეს და გაკეთდეს მასალა რომელიც კაცემს იმ კითხვებს პასუხს რომელიც საზოგადოებაში არის. რატო მოგინდათ თქვენ მსახიობს რომელმაც კიდე უფრო შიგნიდან იცით ეს სამზარეულო რომ სწორედ ეს მასალა აგეღოთ და რა აუცილებლობამ განაპირობა? თუმცა ისიც აღნიშნათ რომ ეს არ არის პირველი სპექტაკლი რომელსაც რუსიკო მოკიდა ხელი, მანამდე იყო ზვავი როგორც მახსოვს. კი, ზვავი იყო. წარმატებით თურქეთში არაერთ ფესტივალზე გამარჯვებული და ქალაქიენი. ხო, კიდე იყო სპექტაკლი, რომელსაც დიდი ხნის სიცოცხლე არ ეწერა სამწუხაროდ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ რაღაც გამოცდილება მივიღეთ იმ სპექტაკლიდან და პირიქით მე მგონი, აი ჩვენ ჩემი და ანას ეხლა შემდეგი სამუშაოც ზუსტად იქ ჩაისახა ეს ურთიერთობა და იმ სპექტაკლის მადლობელიც ვარ. ისევე როგორც ყველა. აქ ეხლა რა მოხდა ნიკა ჩემო საყვარელო? პირველი ის რომ და მთავარი რაც არის და არფერი აქ ისეთი ახალი და განსაკუთრებული არ არის. ეს არის ადამიანურ ურთიერთობაზე. ეს არის რაც მომეწონა ყველაზე მეტად ამ პიესაში არის ძალიან საინტერესო სამსახიობო მსახიობისთვის ძალიან კარგი სამუშაო ხასიათები და ხო ფერები და მე რახან ნუ მსახიობი ვარ პირველ რიგში და არაჩვეულებრივი მსახიობია. მადლობთ. ხო და აი რაღაცნაირად სულ მინდოდა რომ ჩვენ თეატრიც კი მართალია კინო მსახიობთა თეატრი ერქვა, მაგრამ ეს მსახიობთა თეატრი შემთხვევითი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მაგრამ მაინც ასე გამოვიდა რომ მსახიობთა თეატრი და ძალიან ბევრი ჩვენ თეატრის სცენაზე სამსახიობო ესეთი სერიოზული ნამუშევრები იქმნებოდა და რაღაცნაირად ამის სურვილიც თუ რაღაცა ის გამიჩნდა მქონდა რომ შექმნილიყო რაღაც საინტერესო სამსახიობო ნამუშევრები. ეს უკთა პროფესორ თვალსაზრისით და სათქმელის თვალსაზრისით ის რომ ჩვენ დღეს ყოფა ისეთია, ისე არის ჩვენი ყოფა დამძიმებული ბევრი რაღაცა
ყოველ დღიურობით, ყოველ დღიური წვრილმანებით, რომ ამ ყოველ დღიურობაში გვეკარგება მთავარი, გვეკარგება ის ადამ, რა თქმა უნდა სიყვარული და ადამიანური ურთიერთობა. თუნდაც ხო სიყვარული გიყვარდეს? არა, არა, მეგონია ფინალში ამ შემთხვევაში ეს ის არ არის, ისეთ რა კი. დავშათ ეს ის მაგალითი კი ასეთია, რომ თითქოს ამ სიყვარულზე, მაგრამ აი წვრილმანი ყოველდღიურობა, რომელსაც თითქოს გაურბივართ, მაგრამ მე აღმოჩნდება, რომ ზუსტად იმ წვრილმან ყოველდღიურობაშია ბედნიერება და ვინ რას ეძებს, იცით რა, ვის რა უნდა და საერთო ჯამში ადამიანს უნდა სიყვარული, ადამიანის სიყვარული არის ის კუნძული, ის რაღაცა ნავი, რომელიც გადაგარჩენს. ყოველდღიურობაში რა ეს ამ კითხვის დასაც გავიწყდება საკუთარ თავისთვის, რა გინდა? ხო, ზღვაში და ასე რომ ვის რა უნდა, ვის რა აკლია? ზოგს ბავშვის, ზოგს რაღაცა მამური სიყვარული უნდა ან რაღაცა. თუმცა ყოველ შემთხვევაში სიყვარული გვაქვს. მარა ბოლოს და ბოლოს ეგ არის, აი ეს ადამიანური პრემიერა წინ არის, ხო? არა, იყო პრემიერა, ფაქტიურად ეხა შეიძლება თქვას, რომ მაინც საპრემიერო სპექტაკლად ითვლება, იმიტომ რომ დეკემბერში ვითამაშეთ სულ რამოდენიმე სამჯერ ვითამაშეთ და თუ გავითვალისწინებთ, რომ პატარა დარბაზში ვთამაშობთ ჩვენ თეატრში სახელდახელო ასე ვთქვათ ცირე სცენა. კი ბატონო, აი მაგრამ თარიღი როდის არის, როდესაც ჩამოვიდა? აი დღეს საღამოს და ხვალ. დღეს და ხვალ. და ხვალ. ესე იგი ან თეატრის პიესა სტატით რუსი კომედია და ხო ეს ესტონელი ავტორი არის თანამედროვე და თვითონ ძალიან საინტერესო ადამიანია, თან მომღერალია, ცოტა მოჰიპო ასე ვთქვათ. ესეც კარგად აფრენს. მოკლედ დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და დარწმუნებულია დღეს ბევრი მაყურებელი მოვა სპექტაკლს. ძალიან გააფრინოთ. ძალიან გააფრინოთ, ხვალ მოფინდებით ისევ ტანში უბრალოდ პირველის ნახევარზე. ნახვამდით.